ჩვენი მთელი ყურადღება ამ თამაშისკენ გვაქვს მიპყრობილი. ტრადიციულად ლოკომოტიველები მაპატიეთ ლურჯ შავ თეთრ ზოლიან მაისურებში არიან გამოწყობილები. რამოდენიმე წამში განახლდება კიდევაც მატჩი. ამ დარტყმას შეასრულებს ბექა ციკლაუ, რომელიც 15 ნომრის პოზიციაზე გახლავთ. მე მგონი სერიოზული შევსება მიიღო თბილისის ლოკომოტივმა გიორგი აფციაურისა და გიორგი შკინინის. გიორგი შკინინი უბრალოდ ტრავმირებული იყო და მას შემდეგ დაბრუნდა და პირველივე წამებზე ჯერ 5 წამი არ გასულა ჯარიმა პირველივე დარტყმის მერე ლელოელების მხრიდან ამას მოხერხებაოდა. მოკლედ თბილისის ლოკომოტიველებს ეძლევა ჩანსი ანგარიშის გახსნის და ეს ყველაფერი ხდება სადღაც მე-15 მე-20 წამზე. და რა თქმა უნდა კარებისკენ მიანიშნეს იმიტომ ეს საჩუქარი ძნელია რომ არ შეირგო. ბექა ციკლაური შეეცდება ამ საქმის მოგვარებას. რკინიგზელების სტაჟიანი დამტყმელი ნახოთ ბექასთვის აბსოლუტურად ხელმისაწვდომი ეს არის დარტყმა გახლავთ. იდეალური რა თქმა უნდა ცენტრში არ არის, მაგრამ სავსებით მისაღები. და პირველივე წამებზე გახსნილი ანგარიში როგორც მოსალოდნელი იყო ბექა ციკლაურმა მშვენივრად ისარგებლა მეორე დარტყმით პირველი ცენტრიდან დაიწყო საერთოდ თამაში და მეორე დარტყმით 3-0 ანგარიში გახსნა დღევანდელ თამაში. ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ ეს პირველი და უკანასკნელი რო არ იქნება ამას ყველა ადვილად ხვდება, მაგრამ ისეთივე ტრადიციულ დაძაბულ და იმაში რითში წარიმართება დღევანდელი თამაშიც. ეხლა ვნახოთ რადიშანიძე ამანაც დაარტყა ცენტრიდან. თითქოს მაინც მოახერხა პარნაგასვიანის უკან გადმოგდებული ბურთის შემდეგ რკინიგზელებმა ამ ბურთს დაუპლება და ლაშა გედეხაური ეუფლება ამ ბურთს. ლაშა გედეხაურმა სიღრმეში გადაიტანა, კიდევ უფრო სიღრმეში აფცეურის მიერ დარტყმული. აუჩი, ანუ ყველაფერი საბოლოოდ არა საიდანაც დაარტყა, გარედან იყო შემოტანილი, რა თუნდა ამას ლაპარაკი. იქ რო დაინიშნება აუტი. ხო, წამგებია სიტუაციაში აღმოჩნდა რკინიგზა. პაპიძის მიერ აგდებული ბურთი ყორიაულმა მშვენივრად იგდო ხელში. შეკრეს მოლი ლელოელებმა. ძალის მიერ თამაში ბოლო თამაშებში ლელოელები არავის არაფერს არ უთმობდნენ. ეხლაც იგივეს დამტკიცებას ცდილობენ. მოახერხეს წინ დაძვრა. შემდეგ იძულებული იყვნენ ბურთი გაეტანა და ეს ძალიან ცუდად გააკეთა მარგალიტაძე. მაშინ როდესაც უნდა გამოეტანა ბურთი ვერ გამოიტანა. ეხლა კი ფთაზე გადმოიტანა თამაში, სადაც ლაშხია შეტევაში. ლაშხი 22 მეტრიანში არის, გამოვიდა. მე ისევ ცდილობდა შესვლას, მაგრამ ნურას უკაცრავად. აქ თუ არ ვწდები ჯარიმა გახლავთ. ლოკომოტივი საკმაოდ გაწაფულია რანგში თამაში. ლელოელებმა კი ჯერ 3 წუთი არ იყო გასული, უკვე 2 სერიოზული შეცდომა დაუშვეს. ერთი ეს შემთხვევა, როდესაც მისცეს საშუალება ძალიან მარტივად მოიგერიოს ლოკომოტივმა ეს ბურთი. და მესამე დარტყმას განახორციელებს ბექა ციკლაური. სამივე ეფექტური. ერთი ცენტრიდან დაიწყო, მეორე კარებში დაარტყა, მესამე მოიგერია. რაც შეეხება ლელოს ყურადღების გამახვილება რაგში თამაში ჭირდება აუცილებლად. ირაკლი ხვათაძე მოაწვის ბურთს. მეორე კაცზე მშვენიერი ნამუშევარი იყო. ამოღებული ბურთის მერე წიწილაძე იყო ბურთით ლოკომოტივი გადავიდა საერთოდ შეტევაში. გედეხაური. ჯარიმის უპირატესობა უკვე გააჩნია თბილისის ლოკომოტივს. 3 წუთში 3 ჯარიმა. ამ ლოგიკას თუ გავყევით, 80 წუთში რამდენი ჯარიმა გამოვა? ნახოთ გადაწყვეტილება, რომელსაც ლოკომოტივი მიიღებს. არც იმას გამორიცხავ, რომ კარებში დაარტყან. კი ბატონო, ზუსტად ეს გადაწყვეტილება მიიღო ბექა ციკლაურმა. მანძილი სავარაუდოდ 49-48 მეტრი უნდა იყოს. იოლი ნამდვილად არ ეთქმის ამ დარტყმას.
წინვალე დარტყმული იყო ბეკატიგლაურის. ანგარიში ხდება 6-0 და ფაქტიურად ზედმეტი ოფლიც არ გამოუდენიან თბილისის ლოკომოტივს. გასაგებია რომ ლელო მოეგება გონს და შეტევაზეც გადავა, მაგრამ პირველი წუთების ესე მარტივად დათმობა მაინც სასურველი არ არის. ამ შემთხვევაში მშვენიერი იყო ფარნაგასვიანი. ამ შემთხვევაში წეგანდელი თამაში ცოტა არ იყოს კოორდინაცია აერია, როდესაც ბურთზე კონტროლი დაკარგა. ლოკომოტივმა მშვენივრად მოახერხა რამოდენიმე მეტრი წინ წასვლა და ამ საქმეს კიდევ აგრძელებენ. გადაკვეთა 100 მეტრიანი ზოლა. კიდე ჯარიმაშია ლელო, კიდე ჯარიმაშია და ეხლა უკვე უკანა ხაზში საკმაოდ თამამად ათამაშებენ რკინიგზელები და ამ თამამ გათამაშებას გიორგი შკინინამდე ბურთის მიტანა მიხვა. დაბუცაძე მე მგონი ქვევით უნდა შესულიყო ამ სიტუაციაში. ზევიდან ჭიდაობა, ეხლა გიოშკინინთან მაინდა-მაინც მომგებიანი თემა არ გახლავთ. მოკლედ ჯარიმა, რადგან გასავალი ვერ მონახეს საპირისპირო ფრთაზე ლოკომოტიველებმა, გასავალი ჯარიმით შეესწებიან ტერიტორიული უპირატესობის მოპოვებას. აქ იმედი არაფერი სერიოზული არ უნდა იყოს და მალევე ჩადგებიან ლოკომოტიველები წყობრში. როგორც გითხარით, დღეს დაიწყო მეორე ეტაპის პირველი წრე. ანუ განმეორებითი თამაშები გაიმართება იმ გუნდებს შორის, ვინც 6-6-ად არიან დაყოფილი 5 ტურის შემდეგ და დაიწყეს უკვე მეორე წრის თამაში. ხო, მნიშვნელობა ისა აქვს, რომ პირველი ეტაპის, ანუ ორი წრის დამთავრების შემდეგ მოგეხსენებათ გუნდები კიდევ ერთხელ შეგახსენებთ ფორმულას, როგორ განაწილდება გუნდები, როგორ დაიყოფიან უბრალოდ შემდეგ. ეს ლელოელების სათადარიგო სკამი იყო. 3-3 საუკეთესო როგორც A ჯგუფიდან, ისე B ჯგუფიდან შექმნიან ერთ ძირითად ჯგუფს, რომლებიც ჩემპიონობისთვის გააგრძელებენ ბრძოლას, რაც შეეხება დაქვეითებულ მეოთხე მეექვსე ადგილებზე გასულ გუნდებს, როგორც A ჯგუფიდან, ისე B ჯგუფიდან. ეს გუნდები გადაკვალიფიცირდებიან მეორე ჯგუფში, მეორე ეტაპზე და სადაც შეხვდებიან იმ გუნდებს, ვისთანაც არ ქონიათ თამაში თავის ჯგუფში. მე მგონი მარტივად აგიხსენით, ცოტა ისეთი სქემა არა მარტივი. ანუ იმ სამ გუნდთან, რომელთანაც იყვნენ პირველ ეტაპზე, მათ აღარ ეკნებათ განმეორებითი თამაშები. შეხვდებიან მეორე ჯგუფიდან შემოსულ სამ გუნდს შიდა გარეთ. და ყველაფერი ამის მერე გაირკვევა უკვე საბოლოოდ ფინალური ნაწილი. ეს კი ლოკომოტივის ბანაკი გახლავთ მიშკო სუჟაშვილთან ერთად. დატვირთვა პირველ წუთებში გიყვარდეს ბეკატიგლაურს. ასე ვთქვათ, იუველირული სამუშაო აქვს, რომელსაც ჯერჯერობით მშვენივრად უძღვება. ბეკატიგლაურის დარტყმა ამჯერადაც გადასარევი იყო. თითქმის იდეალურობამ და დააკლდა 1 მეტრი. აქედან გამომდინარე წუნი როგორ შეიძლება მოუნახო ამ დარტყმას. თითქმის იდეალური იყო და ლოკომოტივი წინვალე პლაცდარმზე გადადის შესატევად. მით უმეტეს, როდესაც მათ არსენალში უკვე ამ თამაშიც ანახეს, რამდენად კარგად გამოიყენება, მოიცა ჯერ აუტი უნდა მოიგონ. აუტი მოიგეს, გასვიანი იყო პარნაგა მშვენიერი. მაგრამ პირველივე მიწოლის დროს ფეხზე გაჩერება მოახერხეს. კი ბატონო, ჯერჯერობით აკონტროლებენ ბურთს. აი ამ იარაღზე მქონდა ლაპარაკი მოძრავ მოლზე. რამდენად ეფექტურად გამოიყენებენ, მაგას ვნახავ და ჯერჯერობით ყველაფერი ეს ძალიან კარგად გამოსდის ლოკომოტივს. ამაში მე მგონი ლიგაში ბადალიც არ ყავს. ჯერჯერობით ლელო მაინც ახერხებს თავის დაცვას. ნახოთ როგორ გაგრძელდება შეტევა ბურთზე კონტროლი ვისა აქვს. მე მგონი ისევ ლოკომოტივს აქვს და ყველაფერი ამის მერე ეშმაკი ვერ გაარკვევს სად არის ბურთი. დაინიშნა შერკინება. შემტევი გუნდი ლოკომოტივია, სწორედ მის სასარგებლოდ იქნება შერკინება. აქ უკვე ძალების გამოცდა იწყება თამაშის სხვა ფაზაში, ანუ შერკინებაში. პირველი შერკინება დაინიშნება. მე-10 წუთისთვის მომშვენიერი რეზულტატია. ამ მორალიდან გამომდინარე სულ 10 შერკინება უნდა დაინიშნოს თამაში.
რაც თავისთავად ხიბლს ძენს თამაშს. ნახოთ შერკინებაში რამდენად ყოჩაღა დადგება თუ ერთი და თუ მეორე. ლოკომოტივის პირველი ხაზი შეიძლება ითქვა საგარეო პიჯაკივით ყარი და ერთგულია ქვათაძე და ჩხარტიშვილი. ნახოთ ლელოელები ბოლო თამაშებში წაგან გითხარით კიდევაც იმის თაობაზე ტოლს არავის უდებდნენ შერკინებაში. რამდენად გამოადგებათ ეს ცოდნა ეხლა ვნახავთ. პირველი შერკინება ვერ შედგა. ხო, პაუზები გრძელდება. წინა რეპორტაჟის დროს გეუბნებოდით იმის თაობაზე, რომ გინდა თუ არა აკორდეონი მოვიტანოთ და მუსიკალური პაუზებით შევავსოთ თამაშის ეს მონაკვეთებით, თქო, NBA-ში დიდი ხანია, NHL-ში დიდი ხანია დამკვიდრებული არის ეს თემა. რა უჭირს აქ სტუდიაში რომ მოვიგონოთ? ორი პრობლემა გვაქვს. ერთი მე აკორდეონზე დაგვრა არ ვიცი და მეორე აკორდეონი საერთოდ არ აქვს სტუდიაში. რესტორნები ისედაც დახურულია და აკორდეონზე დამკვიდრდეს იმდენი შოუი რამდენიც გინდა. ერთ თამაშს კი არა 15-ს ეყოფა. ამასობაში ლოკომოტიველებმა შეაგდეს ბურთი, მაგრამ დაძვრის რა მოგახსენოთ. თუმცა ბურთზე კონტროლი არ დაუკარგია. თანაბარი შერკინება გახლავთ, აი ახლა ძალიან გაუჭირდა თბილისის ლოკომოტივს. ძალიან გაუჭირდა თბილისის ლოკომოტივს ბოლო ფაზაში გადაწყვეტილება ჩემი აზრით. ცოტა ადრე უნდა მიეღო გედეხაურს. და არა მაშინ, როდესაც ბურთი ფაქტიურად შერკინებაში უკან დაბრუნდა. გაწყვიტა თავისიანები წელში. გადაუსვეს თავზე ხელი, ბუნებრივია, შენიანი ასხვისიანი ხო არა და ვნახოთ და ნომერი 2 რას მოუტანს, ან ერთ ან მეორე გუნდს. ფაქტია, რომ თითქმის იდეალურად თანაბარი იყო პირველი შერკინება და არც ერთი არ აპირებს რა მის დათმობას. ესეც ფაქტია და ხაზგასასმელი თემაა. ხო, შერკინებების სტადიაში თუ გადავიდა ეს თამაში გიყვარდეს გარმონივით გაიწელება მართლა. არა და ჯერ სულ რაღაც 13 წუთია. შეაგდო გედეხაურმა ბურთი და ამჯერად ცოტა არ იყოს და დატრიალდა შერკინება, მაგრამ ბოლოს ლელოს შერკინება დაძლია შერკინება და მოიპოვა პირველი ჯარიმა. ეს საყურადღებო თემაა და პირველ რიგში რკინიგზელებისთვის. მაგრამ ნამუშევარი ნამდვილად იდეალური იყო ლელოს. ჟანიძე ის რას მოსალოდნელი იყო? პაპიძე ყველაფერი სწორად იყო გაკეთებული და პირველ ხაზელებს არ მაპატიეთ რა ჭყარკავა იყო საბაშეთევაში. შემდეგ სიღრმეში გადატანილი თამაში. შანიძის შორს დარტყმული ბურთი, მაგრამ აქ ყველა თავის ადგილზე დახვდა ბურთს. ბექა ციკლაური მაღალ ბურთს კიდებს. კალანდაძე რამოდენიმე მეტრის მოუგება მოახერხა. ბურთზე კონტროლი თუ არ დაკარგა. არა ყველაფერი წესრიგშია. მარგალიტაძე გამოაქვს ბოლოს ბურთი. მორკინალები ჩართეს შეტევაში. სვიმონიშვილი წინწასვლა მე რომ მოახერხა, მაგრამ არც კონტროლი დაუკარგია ბურთზე. კიდე ერთი სიღრმეში პასი და შანიძე ცარიელ ადგილს ნახულობს და ცოტა არ იყოს გერგიშკინის გაუჭირდა აბუცაძეს ძალიან იოლათაც ასთა და ციკლაური ჩართო შეტევაში. ციკლაური შეტევაში მარტო უტევდა და საბოლოო ანგარიში მოხდა რა.
თუ მოხდა ეხლა რომელიმე ლელოელს ბურთი ამას გადაწყვეტავს თვითონ საჯი და სწორედ ესე გახლავთ. იდეალური ვერსია განვითარდა შეტევისა ლოკომოტიველების მიერ. პირველი 15 წუთია ერთმნიშვნელოვნად შეიძლება იმას თქმა რომ ლოკომოტიველები ფლობენ სათამაშო ტერიტორიულ უპირატესობას და ანგარიში ეს ყველაფერი ასახული გახლავთ. 6-0 კიდევ ერთხელ შეგახსენეთ მე-16 წუთი დაიწყო ეხლა. ჯერჯერობით ლელომ აბსოლუტურად ვერაფრის გარდა იმისა რა თქმა უნდა იმას მოხერხება კი არა დიდი შრომა ჭირდებოდა შერკინებაში დაცვაში რომ მოიგერია ბურთი მაგრამ შეტევის რა მოგახსენოთ ამასობაში გადასარევად გათამაშეს მოკლეფთაზე კვათაძე იყო შეტევაში რკინიგზელებმა და შემდეგ გაგზელება ვნახოთ რამდენად საინტერესო იქნება ამ შემთხვევაში წიწვიძე ჩაერთო შეტევაში წიწვიძის დარტყმის შემდეგ უკვე მძიმე არტილერია კვათაძეების თავკაცობით 22 მეტრიანში ფიგურირებს და დაჯარიმდნენ აქ უკვე რაკში თამაშის დროს ბეჭით თამაში მიანიშნებს ზუსტად საჯი ამჯერად უკვე ლოკომოტიველები დაჯარიმდნენ ნუ არაუშავს კარგია ვიქ ტრიბუნიდან ისმის მართალია მაგრამ ვერ ვიტყოდი რომ კარგი რამე იყო ამაში ძალიან მწვავე შეტევა შეიძლება განევითარებინათ რკინიგზელებს ჟანიძე იძულებულია ისევ აუჩი მოიგერიოს ბურთი ხო, ნუ თამაშის ცოდნა ეთყობა ტრიბუნაზე ბევრია. ყველა ნაბიჯს კარნახობენ. ჩაისუნთქე, ამოისუნთქე ხალხი დათვალე. ამასობაში ლელო სულ უფრო და უფრო უჭირს ბურთის მოგება დერეფანში. და მოხდა რა, მეორე კაცზე აგდებული ბურთი აქ საჯმა დააფიქსირა განმეორებითი მოწოდება. ეს მოწოდება არ ჩაითვალა, 4 კაციანი დერეფანი დგას ცხადია ორივე გუნდში. ამჯერად იმიტირებული იყო მეორე კაცი და ლოკომოტივმა მშვენივრად აუყო ამ სიტუაციას. მშვენივრად აუყო მაგალითალია ალღო ამ სიტუაციას, მაგრამ 1-12 მეტრი დახევა მოუწია უკან. აქ ლოკომოტივი აკონტროლებს ბურთს. გაზდელიანს მოუყარი თვალი, როდის შემოვიდა ნამდვილად ვერ გეტყვით 22 ნომერი გაზდელიანი უნდა იყოს. და ვის მაგერად შემოვიდა, მაგასაც ვერ გეუბნებით, ამასობაში წიწვიძის შეტევაში. გამოიტანეს ბურთი. ციკლაურის დარტყმული ბურთი ცოტა არ იყოს და უხერხული იყო და გიოშკინინა შიგნით მოახერხა ბურთის შემოტრიალება გიორგი ტალახაძეზე. ტალახაძემ თუ მოახერხა ამ ბურთის დატოვება. კი ბატონო ახერხებს კიდევაც აფცია უნდა 9 ნომრის პოზიციიდან გამოაქვს ბურთი და მორკინალები უტევენ კიდევ ტურაშვილი იყო საკმაოდ ეფექტური ისე მოკლეფთაზე გადავიდა თამაში აფცეურმა თვითონ გადაწყვიტა რომ შეეტია მაგრამ არ გამოვიდა და იძულებული გახდა გედეხაურის სიღრმეში წასულიყო ჯერჯერობით ლელოელებმა კარგად დაიცვეს თავი რაც ეხება ლოკომოტიველებს წინ აღარ გადაუდგათ იმის მერე ნაბიჯი რაც ეს უპირატესობა და 10 მეტრია ზოლამდე მოსვლა მოახერხეს აქ უკვე ჯარიმა ანუ მიიღეს ის რასაც ეძებდნენ ნუ შეიძლება ასედაც ითქვას წინ წასვლის ვერაფერი მოახერხეს გიოშკინინს ალბათ აუჩი გადაიყვანენ და ლოკომოტივს ეძლევა საშუალება მე-20 წუთისთვის კიდე 3 გოლა შეძინოს თავის გუნდს ხო სულამირი ეს გონება გიორგი ბებიაშვილი ახლა სახედან გაომდინარე ვიცანი ასე ვთქვათ 14 ნომერ მაისურით იყო დაფიქსირებული თამაშის ზოგში მაგრამ როგორც აღმოჩნდა 22 ნომერი გახლავთ მოკლედ ლოკომოტივი და მისი ნომერაცია არის რა გითხრათ მე მგონი ბანგლადეშიც არ არის ეს ერთულად საქმე რა არის პირველიდან 15 ნომრამდე რომ გადანომრო და ჩააცვა გუნდს და ეს პრობლემა როდემდე უნდა იდგეს გუნდში წარმოდგენა არა მაგრამ ყველა სახეზე რა თქმა უნდა ვერცუნო ეხლა გიორგი გაზდელიანი არის ნამდვილად იქ სტადარიქში როზის ისიც რა თქმა უნდა ალბათ 14 ნომრიანი მაისურით იქნება
კარგი დავანებოთ მაგას თავი ბეკაციკლაური, ნუ ვერ ვანებებ ხავდა ყველა შეცდომაში შეგიყვანეთ თქვენს და მეც, მაგრამ მივადევნოთ იმას, რამდენად წარმატებულია ბეკაციკლაური. 20 წუთია უნაკლოდ თამაშობს, ხაზი უნდა გაუსვა, უნაკლოდ. თუ პოზიციური თამაში აიღეთ, თუ ტაქტიკური თამაში აიღეთ, ეხლა ბეკა დაეუფლა ბურთს. და ძალიან მარტივად მოიგერია ბურთი. მართალია ჯარიმას ითხოვს ბეკაციკლაური, მაგრამ საჯი არ ეთანხმება. აუჩი გადავიდა. აბეძის მიერ მოწოდებული ბურთი და ამჯერად ყორეაული ცდილობდა ბურთის მოგება ცოტა არ იყოს და ლელოს უჭირს ძალიან დერეპანში თამაში. ამასობაში არა მარტო დერეპანში ოთარ ლაშქრს წაართვეს ბურთი ღია თამაში და ჯარიმა ყოფილა. ამჯერად უკვე ლოკომოტიველები დაჯარიმდნენ და შანსი ნომერი 1 ლელოს. გადაწყვეტილება ვნახოთ რას მიიღებენ. არა წავენ კარებში. რატიშანიძემ გადაწყვეტა ტერიტორიის მოგება, თუ იმას გავითვალისწინებ და გაუსვავთ ხას, რომ ცუდი აზრი არ არის, რა თქმა უნდა. რომ დერეფანში ძალიან კარგად ყავს ლოკომოტივის გაშიფრული მოწინააღმდეგე და მშვიდად მოგების, როდესაც იგებენ, წაგებულის ვნახეთ თავის დერეფნის. მშვიდად მოგების საშუალებას არ აძლევენ მოწინააღმდეგეს. ნახოთ ვინ ვის. აქ ძალიან მარტივად მოახერხა ლელომ მოტყუება მეტოქის დერეპანში თამაშის დროს და მარგალიტაძეს ეძლევა შანსი გამოიტანა ეს ბურთი და დატოლა ლაზვიაშვილს და დააწოდა ლაზვიაშვილს მაინც წინ გასაკანი არ ქონია სამაგიეროდ ეხლა ახერხებს სივონიშვილი მეტრით მაინც წინ წასვლას და გაგრძელება როგორი იქნება და ცენტრში გადაწყვეტეს დაერთხათ, მაგრამ ეს ყველაფერი ყოველგვარი სიჩქარის გარეშე ფაქტიურად გაჩერებულები იღებდნენ ლელოელები ბურთს, ეფექტით შესაბამისი ჰქონდათ, ლოკომოტივმა მშვენივრად დაიცვა თავი და ყველაფერი ამას მოყვა ის, რომ კიდევ ერთხელ დაჯარიმდნენ 23 წუთისთვის ლელოელები. ლელოელები შტაბ-ჭრილებას ტოვებენ, თითქოს ეს ის გუნდი არ არის და გამოცვალეს. რა თქმა უნდა, აუჩი გადაიტანა ბეკაციკლაურმა. დერეპანში ბურთს გახსოვთ ალბათ ლოკომოტივი რომ მოაწვის. ჯარმიდან გადაიტანეს, კვათაძე. ირაკლი. მეც გადასარევად მახსოვს რომ ორი კვათაძეები არიან. ამჯერად ბოლოს წინაკაძე იყო მოგებული, მიუხედავად იმისა, რომ მაინდა-მაინც კარგი ნამუშევარი არ გაახლდათ, მაინც ლოკომოტივი ჩაუვარდა ბურთს. ეხლა ვნახოთ, რამდენად ეფექტური იქნებიან ისინი შეტევაში. გაგა არაბულის მიერ დარტყმული და კონტროლი და არ დაუკარგია ლოკომოტივს. თუმცა არც წინ წასულა. გასვიანი არა მაპატიეთ გედეხაური ბურთის გამოტანას, გამოიტანა და დაკიდა მაღალი ბურთი, გააჩნია ვიზე და როდო. პაპიძე ჩაუვარდა ბურთი ხელში. პაპიძე ერთ-ერთი ყველაზე ტანდაბალი მოთამაშეა საერთოდ მოედანზე 50 კაციდან და კი არ ჩაუვარდა ახტა და მოიგო კიდევაც. თუმცა წინ თამაშდა ფიქსირდა რკინიგზელებზე. კიდევ ერთხელ გაგახსენებთ იმ ჩემ მიერ და მატჩის დასაწყისში ნათქვამ ფრაზას, იყო დრო, როდესაც ეს გუნდები მხოლოდ ჩემპიონობისთვის ებრძოდნენ ერთმანეთს. შეაგდეს შერკინებაში ბურთი და ლელომ ამჯერადაც მოახერხა მეტოქის დაძვრა, არა განმეორებით შერკინება დაინიშნა.
ბოლოს და ბოლოს შედგა შერკინება. მარგალიტაძე. ამჯერად ჯარიმა. მეორე ჯარიმა უკვე შერკინებაში. რომელშიც მოახერხეს ლოკომოტიველებმა და დაჯარიმ. დატრიალდნენ და ამისათვის იყო ჯარიმა. იმაზე მეტად დატრიალდნენ ისი და ოფლებებიც გააჩნიათ. გოსორი დაატრიალეს თავის თარზავ დამოს ლოკომოტივი. ხო შერკინებაში ნელა ლელოელების დომინირება უკვე ყვიდრდება თამაში. მაგრამ რა გინდა? ყველაფერ დანარჩენში ლოკომოტივი ჯერჯერობით ბევრად უფრო რესპექტაბლურად გამოიყურება. ბევრად უფრო. ფაქტიურად არც კი შეუწუხებიათ ლელოელებს მეტოქე. ნახო ჯერ მთელი ტაიმი რა თქმა უნდა წინა და ამ პირველი ტაიმის თითქმის ნახევარი წინ გახლა. კიდევ ერთი უხერხული აგდება დერეპანში. და ისევ ლოკომოტივი დაეუფლა მეტოქის ბურთს, არა, აქ უპირატესობას ანიჭებს შერკინებაში ლელოს ვისა რა ქვია მთავარი მსაჯი და ეს უკვე ხელსაყრელი სიტუაცია გახლავთ. აუჩი რო უჭირთ ლელოელებს ეს ცხადზე უცხადესია, ისევე როგორც ლოკომოტიველებს შერკინებაში. ერთი მეორეს აბალანსებს. თუმცა ეს ბალანსი აშკარად ლოკომოტივის სასარგებლოთაა ჯერჯერობით 9-0. ფაქტიურად 22 მეტრიან ხაზზე შერკინება. შეაგდეს ბურთი და ამჯერად ნახოთ ვინ ვის. ამჯერად ლოკომოტივი ახერხებს მეტოქის დაჩაგვრას შერკინებაში. ლოკომოტივი ალბათ მოიგერიებს ამ დარტყმას, ცხადია რომ ტაქტიკურ დარტყმას განახორციელებს. პარფენონი როგორ მოგწოთ იქ ფონად? ხშირად ხდება ხოლმე კადრში. ათენში გონია თავი პირდაპირ. აი ეს მაქვს ხედულობაში. ბეკაციკლაური საგულდაგულო დინჯად აუღელებლად ემზადება აუჩი გადასატანად ბურთის. ცენტრში ლოკომოტივის იქნება დერეფანი. შეკვეთები მოკლედ ნაირ და გიყვარდეს ბევრია, მაგრამ თორნიკე თუ არა, თორნიკე არ იყო, გასვიანი იყო. გუნდის კაპიტანი გასვიანი იყო, აქვათაძემ დაარტყა. ვერა ის რიცხვი ვერ ჩაჯდა ლოკომოტივის სწრაფად გამოტანის და დარტყმის რიტმი მაქვს ხედულობაში. ცოტა აგვიანებენ, თორე ბევრად პროექტული იქნებოდა მათი. აქ ჯარიმის უპირატესობა ისევ გააჩნია თბილისის ლოკომოტივს, რომლის რეალიზებაზე მოკიდა ხელი კვათაძემ საკმაოდ სერიოზული მანძილის მოგება მოახერხა. აი აქ ლოკომოტივმა უმატატემს. მეორე ძმა იყო კვათაძე შეტევაში ჩართული. ლოკომოტივი კიდევ ერთხელ შეგახსენებ ჯარიმის უპირატესობის ფაზაში გახლავთ. აქ მართალია თუ გიორგი ჩხარტიშვილმა ვერ მოახერხა დაბოლოება ამ შეტევის, მაგრამ ჯარიმის უპირატესობა თუ კი დაუბრუნა მსაჯმა, არა უკვე გამოყენებულია როგორც ეთყობა და ლოკომოტივი თბილისის ლელო მოაწვის აუტიდან ბურთს.
დაბრუნდა ჩხარტიშვილი მოედანზე, აუტიდან ბურთს ლელოელები მოაწია. ნახევარი საათი უკან დაგვრჩა. ხა გასაგებია რომ გიორგი ჩხარტიშვილის ის სიჩქარე არ არის რომელიც შეტევის დასაბოლოებლად ამხელა დისტანციაზე არის საჭირო და დისტანცია 1.15-17 მეტრი ნამდვილად იყო დარჩენილი. სამაგერო სხვა საქმეში ვარგა. აუტიდან ბურთს ლელო მოაწუდის. ველოდებით როდის მოახერხებენ ლელოელები თამაშის გახსნას. ჯერჯერობით ვერ მოახერხეს, მაგრამ იმედი მაქვს რომ მოახერხებენ. მეორე ნახევარში მაინც. ლოკომოტივის ფაქტიურად ყველაფერი გამოსდის. ფაქტიურად ისინი დაცვაში მშვენივრად აკონტროლებენ თამაშს, ფაქტიურად არანაირ შანსს არ აძლევენ თამაშის გახსნისას ლელოელებს. ამიტომაც არის რომ რაღაც არაორდინალური გადაწყვეტილებები უნდა იქნას მიღებული. სხვა შემთხვევაში ლოკომოტივი ყველაფრისთვის მზად არის. და აქ რა მოხდა? ყვითელი ბარათით არის ვინმე გაძევებული თუ შეცვლა მოხდა? ვერ გეტყვით. რომელი ერთი? როგორც ეთყობა ჯაბა სიხარულიძე ყვითელი ბარათით არის გაძევებული? დამნაშავეთა სკამზე დაждდა, აქედან გამომდინარე ყვითელი ბარათით არის გაძევებული იმ ჯარი მისთვის, რომელიც სადღაც ცენტრალურ ზონაში იქნა. აჰა, აქ ყველაფერს თავი დაანებეთ, კიდე ერთხელ დააჯარიმეს ლელოელები. რატო ისთვის სიმართლე გითხრათ ვერ გეტყვით, შეიძლება ზედმეტ საუბრისთვის. და ლოკომოტივს ეძლევა იდეალური შანსი იმისი, რომ წარმატებული შეტევა განავითაროს. ხო აქ თავი უნდა შეეკავებინა ჯაბა სიხარულიძეს, იმიტომ რომ რამდენადაც მე მახსოვს პირველი ვერსია აუტი იყო დაფიქსირებული და თანაც ლელოს სასარგებლო. და ის ჯარიმა ის უპირატესობა უკვე გავლილი იყო, რომელიც ლოკომოტივს გააჩნდა. აქ ლოკომოტიველები ახერხებენ თითქოს და წინსვლას, მაგრამ რაკში გადავიდა თამაში და ისე მოკლე დარტყმები ძალისმიერ ლელოს გასატანად ემზადებიან. რკინიგზელები. პირველი დარტყმა უშედეგო იყო. მეორე არც გამოუტანიათ იქვე მოლის გვერდზე შეუტიოს. მოლის გვერდზე კი არა, შიგნითაც გაიხსნა დერეპანი და შეუტიოს. აქ ჯარიმის უპირატესობა კიდევ ერთხელ დააფიქსირეს რკინიგზელებმა. და თავისას არიშლიან საბოლოო ანგარიში, მე მგონი ლელოს არა ჯარიმის უპირატესობა დაუბრუნდა რკინიგზელებს. ვერ უწიეს ლელომდე. რა გადაწყვეტილებას მიიღებენ? კარებში დაარტყავენ, შერკინებას მოითხოვენ თუ აუტში გადაიტანენ. აქ არჩევანი საკმაოდ ფართე აქვთ და გადაწყვეტილების მიღებას უნდა დაველოდოთ. ისევ პაუზა. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, ლელოელები ამ შემთხვევაში მძიმე მდგომარეობაში არიან, 14 მოორაგბე გახავთ მოედანზე. მათგან დარჩენილები. ესე რომ შერკინებაც შეიძლება რომ ცადოთ, მაგრამ ბექა ციკლაური გახლავთ ბურთთან და როგორც ვათხოვ აუჩი გადაიტანს ბურთს. კი. მით უმეტეს ლოკომოტივი აუტს ძირითადად აკონტროლებს თავისას. ბარნა! დატოვე! ყვათაძე. ჩვენიერი იყო ყველაფერი ციკლაურზე აგდებული ბურთი და მოგებული გადასარევად და შემდეგ რა? ისევ ვერ მოახერხეს ლოკომოტიველებმა ბურთის დამიწევა. ვერ გეტყვით ვისთან რა პრეტენზია აქვს მე ლოკომოტიველები მაქვს ხედველობაში, მაგრამ ფაქტია რომ მიმდგარი არიან 22 მეტრიან, 22 მეტრიან, 5 მეტრიან ზოლს და მეოთხე მეხუთეც და
და ამჯერადაც წარუმატებელი. შერკინება დაინიშნება ცხადია, ოღონდ ამჯერად ლელოს ასარგებლოდ. მაგრამ კიდევ ერთხელ გაგახსენებ, ჯაბა სიხარულიძე მოედანზე არ გახლავთ. აქედან გამომდინარე, ის უპირატესობა იყო თუ ყოველ შემთხვევაში სტაბილური სიტუაციის შენარჩუნება, რომელსაც შერკინებაში ლელო ახერხებდა. კითხვის ნიშნის ქვეშ შეიძლება რო დადგეს. 7 მორაგბის ამარა გაჩერდნენ ლელოელები. ლოკომოტივი შეაგდეს ბურთს, გედეხაური. და აქ მაქსიმალურად შეეცდებიან რომ გამოიყენონ თავიანთი რიცხობრივი უპირატესობა, ჯერ ერთ-ერთი 8-7 მორაგბეს უპირისპირდება შერკინებაში. აქ უფრო მეტი კორექტული თამაშისკენ მოუწოდა მსაჯმა პირველ ხაზელებს 3-3 აქეთ იქიდან დაიბარა, წაუკითხა მორალი. რა შეიძლება და რა არ შეიძლება. ნახოთ შედეგი ამ მორალის. მოცემულობა კი არ იცვლება, თამაშის დამთავრებამდე 4 წუთით ადრე 9-0 ლოკომოტივის სასარგებლოდ არის. რაც შეეხება ლელოს, ისინი გარდა იმისა, რომ აგებენ, 14 კაცს არ არიან მოედანს დარჩენილი. ამასობაში გასვიანმა გამოიტანა ბურთი და გასვიანზე ძალიან მკაცრათაც ითამაშეს, თუმცა გაგრძელება მოუნახა ყველაფერ ამას გედეხაურმა და საბოლოო ანგარიში ლოკომოტივმა მაინც მოახერხა და ვინ ისევ ციკლაური. ბენეფისი აქვს ციკლაურს მოწყობილი. ყველა ყულა მის მიერ გახლავთ მოპოვებული და არც ის დაგავიწყდეთ, რომ არში დამხმელის თვითონ არის. ესე რომ შეუძლია სრული 16 ყულა მოუტანოს თავის გუნდს. პოზიცია საკმაოდ ხელსაყრელი გახლავთ პირველ ტაიმის ბოლოსთვის. ტაიმის ამ ანგარიშით მოგება ნამდვილად სერიოზული საქმეა. და სერიოზული განაცხადია საერთოდ მატჩის მოგებისკენ, მაგრამ ჯერ მთელი თამაში წინ არის. თუმცა იმასაც უნდა გაუსვა ხაზი, რომ ლელომ თუ რამე არ გამოსვალა ესე მარტივად. ლოკომოტივი უბრალოდ არ მიცემს საშუალებას ანგარიში ახლა მისვლისას. აჰა, Range Rover-ის რეკლამაც გაჩნდა ჩვენ სივრცეში. საინტერესოა. განსაზღვრული დრო არის კარების დასარტყმელად და რატო არ არის ეს დრო ჩართული, მე ვერ გეტყვით. ეს ყველაფერი იმისათვის არის, რომ ესე ყველაფერში დრო იწელებოდეს, აკარდეონივით, რას დამიჩემებია ეს აკარდეონი, მაგრამ ყველაფერში დროის გაჭიმვა, რამდენად სწორია, ავნებს ბოლოს და ბოლოს. აი ამ რიტმში თამაშს რო ვეჩვევით და მე გავდივართ იმ საერთაშორისო ასპარეზზე, იმ რიტმში სათამაშოთ. აჰა, აქ თურმე რაში ყოფილა საქმე, აქ წინ თამაში შეიძლება საერთოდაც დაფიქსირდეს. გასვა ფანაგასვიანმა შემოიტანა ბურთი და თითქოს იმეორებდნენ, ვიდეო რეფერი არ არის. ყველაფერი რიგზეა უკაცრავად. მე მეგონა ვიდეო რეფერიზე მოწმებდნენ ამ ლელოს. რადგან ვიდეო რეფერი არ არის, მე ვერ ხვდები ამდენი ხანი ბურთის დარტყმას რატომ მოვანდობდნენ. მთელი 2 წუთნახევარი მოვანდობდნენ, ხო სრულად იყო ჩართული. ეს ის რეალური დრო არ გახლავთ, რომელიც პირველი ნახევრის ბოლომდე არის დარჩენილი, რამოდენიმე წამი არის ტაბლოზე ასახული. რეალური დრო გაცილებით სხვა იქნება. ბებიაშვილი, ციკლაური. ხო, დიდი ხანია ესე თავდაჯერებული და აფწყინვალეთ მოთამაშე ბეკა ციკლაური არ მინახავს.
დიდი ხანია. მეტოქის მოედანზეც კი გადაიტანა ბურთი, იმდენად კარგი იყო დარტყმა. ლელოელებს რაღა დარჩენიათ? ლელოელებს დარჩენიათ ის, რომ მეტი არაფერი გააფუჭონ ამ ნახევარში და მეორე ნახევარში რადიკალურად უნდა შეცვალონ სურათი. აჰა, ნუ რა გითხრათ, ესეც ვერ მოახერხეს. აუჩ თამაში ძალიან უნიათო იყო ამჯერადაც საბოლოო ანგარიში თვითონ დარჩნენ მოტყუებულები, როდესაც ამგლები და ამტომელი ვერ შეთანხმდნენ რომელ წერტილში უნდა ყოფილიყო ბურთი. აგდებული ამ სიტუაციაში ლოკომოტიველებმა ადგილზე მიიღეს ბურთთან წინსვლის არანაირ ნიშანწყალი არ გააჩნდათ. შემდეგ შორს და უпроსორედ მაღალი დამოკრად დაკიდებული ბურთი გიორგი აფციაურისა და ჯარი მაგიოშკინინზე უბურთოკაძე ითამაშა. აბუცაძე საერთოდ არ ჩანს. არა და ეს მოთამაშე იმ ხუთ მოთამაშესთან ერთად იყო ნომინირებული წლის საუკეთესო მოთამაშეებში. აუჩი გადაიტანეს ბურთი. მაგრამ აუტი კოჭლობს მთელი პირველი ნახევრის განმავლობაში ლელოსი. მარტივად და გასაგებად. ორი აულზე აგდებული მეორე კაცზე ბურთი და მოიგეს. აღარ არის გართულება მეოთხე და მეექვსე კაცზე საჭირო. როდესაც სხვა გამოსავალი არ რჩება, სხვა აქაც აგვიანებს მარგალიტაძე თამაშს. აგვიანებს მარგალიტაძეს გვიან გამოაგ ბურთი. ეს პირველი ეპიზოდი არ არის პირველ ნახევარში. ტემპი საერთოდ ვერ მიცა. უნდა გითხრათ გიორგი მარგალიტაძემ თამაშს. მისი უკეთეს თამაშები ბევრი მინახია. და დაინიშნება ისევ შერკინება, სადაც კიდევ ერთხელ შეგახსენებთ კაცთან კლუბები არიან ლელოელები. და ეს ყველაზე ნათლად ჩანს შერკინებაში. სადროინო მდგომარეობა აჯგუფში საიდანაც არიან ერთიც და მეორეც კიდევ ერთხელ უпроსორეთ შეგახსენებთ, მანამდე გითხარით. მესამე ადგილზე ლელოელები არიან 16 ქულით, თბილისის ლოკომოტივის 12 ქულაკ და მეოთხე ადგილზე არიან შესაბამისად, მაგრამ თამაშით ნაკლები აქვს ჩატარებული, ერთი გამოტოვებული თამაში გააჩნიათ. შეაგდეს ბურთი, სასწრაფოდ გამოიტანეს ეს ბურთი და გადაწყვეტეს, რომ შუაში დემეთ აფლაძის საშუალები დაერტყა. დემეთ აფლაძემ გაიარა ყველაფერი. ლელო პირველი ლელო, რომელიც ლელომ გაიტანა, მიუხედავად იმისა, რომ 14 მორაგბის ამარა იყვნენ დარჩენილები ლელოელები. ესე მარტივად როგორ მოახერხეს ორკაციანი უპირატესობის მოპოვება ფრთაზე, ვერანაირად ვერ აგიხსენებთ. ვერანაირად ძალიან გრუბი შეცდომა, რომელიც უხეში მაპატიეთ ამ ბარბარიზმებს ყოველ მოვეშვი. უხეში შეცდომა იყო დაშვებული ლოკომოტიველების მიერ დაცვაში, რითაც ლელო მომენტალურად იწარგებლა თითქოს და არც თუ ისე კარგ რიტმში იწყებოდა საწყის ეტაპზე შერკინებიდან გამოტანილი ბურთის შემდეგ უხედველობაში. აი აქ ვერ მოახერხა დემეთ აფლაძეს როგორც კი გადააწოდეს ბურთი, დემემ ელემენტარულად სიჩქარეში მოუგო და ყველაფერს და ორი კაცი ზედმეტი როგორ მოხერხდა ლელოელების ფრთაზე დატოვება, ეხლაც გაუგებარია ჩემთვის. ესეა თუ ისეა ლელო თამაში დაბრუნდა. თამაში დაბრუნდა ყველაფერი იმის ფონზე, რაც ხდებოდა ცხადია, რომ თამაში დაბრუნდა მართალია 11 ხულიანი სხვაობა ამ წუთისათვის და კარებში დარტყმა თითო კალანდაძის მიერ. ჯერ კიდე დარჩენილია, რის შემდეგაც ალბათ ტაიმი დამთავრდება კიდევაც, მაგრამ საათ 16-ით 0 და საათ 16-ით კითხვის ნიშანს დავსვავ. რამოდენიმე წამში მოგახსენებთ გამართულად იმ 16-ს რა უპირისპირდება ლელოს მხრიდან. თუ თვითონ ურტყავდა შეიძლება და ცოტა შიგნითაც შეწეულიყო და კიდევ უფრო გამომჯებისებინა დარტყმა ლელოს დადების ფაზა მაქვს ხედულობაში. თვითონ კიკნაძემ გაიტანა ეს ლელო გახსოვთ. ცოტა შიგნით რომ შესულიყო, ამიტომ ვერავინ იტყვის კარგი დასარტყმელია.
დარტყმა იყო ძალიან კვალიფიცირებული. თვითონ დარტყმა იყო ძალიან კვალიფიცირებული და ანგარიში ხდება 16-7. რამდენადაც მე ვხვდი კი ბატონო. ბოლო ფაზაში ამ საჯებს ვერ მოვყარი თვალი, მაგრამ ის რაც ლელო მოახერხა და გააკეთა ბოლო წამებზე, პირველი ნახევრის 9 გოლამდე დაიყვანა სხვაობა, იმედის მომცემი გახლავთ. იმედის მომცემი გახლავთ პირველ რიგში ჩვენი ნეიტრალური გულშემატკივრების თვის რომ საინტერესო მეორე ნახევარს ვიხილავ. ნუ ამის ეჭვები ესეც და ისეც მქონდა და მრჩებოდა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ბევრად უფრო მწვავე სცენარიც შეიძლება განვითარდეს. მარგალიტაძე გამოიტანა ბურთი, მაგრამ აქ ლოკომოტივი მწყინვალედ დახვდა. მეტოქეს არანაირი მეტრი წინ წასვლის საშუალება არ მიცეს, მაგრამ ბურთზე კონტროლი თუ არ დაკარგა ლელომ ახლა. არა. დაკარგა ბურთზე კონტროლი და თურმე მე რომ მეგონა რომ თამაში დამთავრდა 2 წუთის წინ დამთავრდა კი არა. მე მგონი ახლა იწყება შეიძლება მეორე ტაიმი გადააბეს კიდევაც. საინტერესოა ლოკომოტივის გადაწყვეტილება. აუჩი გადაიტანენ ბურთს და ლელოზე იზრუნებენ თუ არა, ფანაგასვიან კარებისკენ მიანიშნა. სადაც მით უმეტეს ბექა ციკლაურს მისდის ყველაფერი, მთელი 16 ვექულა მისი მოპოვებული გახლავთ, გახსოვთ ალბათ. თავის ლელოიან და რეალიზაციან და ყველაფრიანა ტაიმი უკვე დასრულდა და გასაყდელში მირას გაატანს ერთმანეთს. ამას ვნახავთ ალბათ სავარაუდოდ წუთ ნახევარში. აჰა, ესეც კადრი, ბრავო რეჟისორი. ყველაფერი გადასარევად დააფიქსირა. თვარეთ ჩანს, პარფენონიც. მოკლედ სრული სიტუაციის სრული აღქმა ოპერატორის და რეჟისორის მიერ და გადმოცემა თქვენთვის. კიდევ ერთმა რეისმა არ ჩამოიაროს, სანამ პირველი ნახევარი დამთავრდება. აი მაგი უნდა ვეცადოთ. არა, პირველი ნახევრის ბოლოს ერთი დარტყმა აუწდა ბეკას, მაგრამ წუნს ვერ დაუდებ. მან პირველი ნახევარი ბრწყინვალედ ჩაატარა. მოკლედ 16-7 დაისვენეთ თქვენ, დავისვენეთ ჩვენ და რამოდენი შექმნა დემეთ აბლაძემ რომ იყო გახსოვთ ალბათ რომ ორკაციანი უპირატესობა ჰქონდათ მაშინ როდესაც 14-ნი იყვნენ ლელოელები საერთოდ მოედანზე. საჯების თაობაზე აუცილებლად მოგახსენეთ ნიკა ამაშუკელი გახლავთ თავარი მსაჯი კადრში ზუსტად ის გახლავთ და პაპონა ჩიკაბერიძე და გელა ლემონჯავა გვერდით მსაჯები. რამოდენიმე წამი და თამაში განახლდება რატიშანიძის მიერ დაკიდებული მაღალი ბურთი. კიდევ ერთხელ შეგახსენეთ რომ რიცხობრივი უპირატესობა მართალია ლოკომოტიველებს გააჩნიათ, მიიღეს ეს ბურთი აფრთაზე, მაგრამ უკვე 22 მეტრიანში შევიდნენ, იმდენად მოუწიათ უკან დახევა. პოზიციის გაუმჯობესებას ცდილობენ. გედეხაური არ ჩქაროს ბურთის გამოტანას, როგორც ეთქვა თვითონ დაარტყავს. არა სიღრმეში გადაიტანა ბურთი და ბეკა ციკლაური იგერიებს ამ ბურთს. ყველა ვერსიაში მოგებული ლელო რჩება ამ სიტუაციაში. ყველა ვერსიაში. თუ არ ვთქვი, აჰა, 22 მეტრიანის ხაზთან არის გამოსული ბურთი. პაპიძე, ჯერჯერობით ცვლილებებს ვერ ვხედავ. პაპიძის მიერ ბოლოს წინაკადზე მოტოვებული ბურთი და მშვენიერი იყო ჯაბასიხარულიძე, რომელიც მოედანზე დაბრუნებულა. აქ რა მოგახსენო. თორნიკე ტურაშვილმა ძალიან კარგად მოახერხა მეტოქის თვითონ შეზღუდვა, მაგრამ აქ ძალისმიერ თამაში ივარგეს ლელოელებმა. ივარგეს და გამოიტანეს ბურთი ყორეაულმა გამოიტანა 9 ნომრის მაგივრად, აქაც მოახერხეს ცენტრისკენ დაძვრა, მაგრამ კონტრაკი იყო ბრწყინვალე ლოკომოტივის. დიახაც ბრწყინვალე იყო კონტრაკი ლოკომოტივის და ამდენი წვალების შემდეგ მოახერხეს ლოკომოტიველებმა და კიდევ ერთხელ დააჯარიმეს რაგში თამაშის დროს ლელოელების. სადღაც თუ მეხსიერება არ მღალატოს, მეხუთე თუ მეექვსე ჯერ დააჯარიმეს რაგში, კონკრეტულად რაგში თამაშის დროს, მოწინააღმდეგე. კონკრეტულად რაგში თამაშის დროს. ბეკა ციკლაური.
ამჯერად სიტუაცია რადიკალურად შეიცვალა. ერთი რომ მეტოქის მოედანზე გადავიდნენ ეს ერთი ლოკომოტიველები და მეორე მათი იქნება დერეფანი. ვერ გაუფრთხილდნენ ლელოელები რაკში მოპოვებულ თითქოს და პირველ ეტაპზე უპირატესობას და კონტრაქტი იყო ბრწყინვალედ შესრულებული. მოკლედ ირაკლი ხვათაძე აწვდის დერეფანში ბურთს. სრულფასოვანი დერეფანია როგორც ვატყობ. ხვათაძის მიერ მოწოდებული ბურთი და მშვენივრად ითამაშა ყველაიძემ, ყველაიძის მოგებული ბურთი და შემდეგ უკვე გაგრძელებაც მოუნახეს ცენტრში უკანა ხაზელებმა დაარტყეს. და საბოლოო ანგარიში რა მივიღეთ, საბოლოო ანგარიში ლოკომოტიველებმა ბურთი გააკარგეს. თითქოს და მაშინ როდესაც უპირატესობა უნდა მიეღოთ თუ არ ვთქვი გიორგი ტალახაძე იყო ბურთით და ყველაფერი გეგმაზომიერად გააკეთეს. ამასობაში მოხდა რა? ამასობაში მოხდა ის, რომ 14 ნომრად მოედანზე შემოვიდა თუ ამ 14 ნომერი საერთოდ არ გვიწერია იმაში. გიორგი ბებიაშვილს ეცვა 14 ნომრიანი მაისური. მოდი ახლა ლოგიკას უნდა მივყოს, სხვა გამოსავალი არ აქვს. გიორგი ბებიაშვილი მოედნიდან გავიდა. 14 ნომრიანი მაპატიეთ განაცხადში იყო 14 ნომრიანი მაისური. აღმოჩნდა რომ გიორგი გაზდელიანის მაისური ეცვა და აქედან კახურ ლოგიკის თანახმად აქ უკვე ლოკომოტივმა დაკარგა თავის დერეფანში ბურთი. თავის დერეფანში დაკარგა ბურთი და აქ უკვე ტაბუცაძემ სიჩქარეს მოუმატა მკვეთრად. გადასარევი იყო პირველი კონტაქტი, მაგრამ მეორე კონტაქტი უკვე ვეღარცად ვერ გაექცა. ეხლა არ მგონია აქ რაღაც ისეთი მძაფრი ის ჭიღვინაძე თვითონ გაშლილი მოვიდა ხელით მოიგერიეს რა ტრავმა უნდა კონდეს ვერ გეტყვი. ლოკომოტივის შემადგენლობაში გიორგი ბებიაშვილის მოწვდა მე-14 ნომრით მოედანზეა გიორგი გაზდელიანი. კახურმა ლოგიკამ გაჭრა 14 ნომერი თურმე გიორგი გაზდელიანი ყოფილა და ჩვენც გამოვიცანით. გახსოვთ ეს ანეკდოტი ალბათ, ხო? ძროხა რომ მოპარეს მიხოს. ვინ მოიპარაო და მილიციის უფროსი ეკითხება და აი მაგ ძმებმაო მანდროზეანო. როგორ მიხვდიო და ლოგიკითო? რა ლოგიკას მიყევი ამისთანასო და აი კარადაშიო შეფუთული არის რაღაცაო. რახან კარადაშია და შეფუთული აუცილებლად ნარინჯისფერი იქნებაო. ვა დააღო მილიციანერმა. რახან კარადაშია შეფუთულია და ნარინჯისფერი აუცილებლად პორტოხალი იქნებაო. მიუბრუნდა მილიციის უფროსი ძმებს და წადით ეხლა ძროხა მოიყვანეთ თქვენ მოგიხნავთ მოსახნავსო. აი ამ ლოგიკით მივყევით და აღმოვაჩინეთ რომ გიორგი გაზდელიანი გახლავთ 14 ნომრად მოედანზე. გასვიანის დამტრეულია? როგორც ეთქობა? ეხლა 9 ნომრად სათადარიგოს კამიდან შედის გიორგი ნეფარიძე. აი ხა ნახეთ აქ. მე მგონი 9 ნომრად არის შემოსული გიორგი ნეფარიძე. მოკლედ ლოკომოტივისეული ლაბირინთები დღემდე ამოუცნობია. დემეთ აფლაძე თვითონ გადაწყვეტა შეეტია და მიუხედავად იმისა რომ ცერად მიდიოდა მაინც მოახერხა რამოდენიმე მეტრის მოგება და საკმაოდ სარგებლიან სიტუაციაში აღმოაჩინა თავის გუნდი ჯარმის უპირატესობა ლელოელებს უკვე გააჩნიათ. ხო ლელოელებმა ტემპს უმატეს. ამ 5-6 წუთში ეთყობა რაც მეორე ნახევარი დაიწყო ეთყობა გაცილებით უფრო მაღალ ტემპში თამაშობენ. მოხდა დემეთ აფლაძეს ევალება კიდევაც ის ეროვნული ნაკრების ერთ-ერთი კანდიდატი გახლავთ თქვენს გადასარევად მოგვეხსენება. და ორი ეპიზოდი რომელიც დასამახსოვრებელი იყო. ჯარმის უპირატესობა ქონდა, შემდეგ გადაიტანეს ბურთი აუჩი, აქ რეალურმა ივარგა, ბურთი შეკრეს.
ვისადა და ბურთი სად არის ამ კადრიდან სიმართლე გითხრათ არ ჩანდა. არც ის ჩანს რომ მაინდა-მაინც ლელო აკონტროლებს სიტუაციას. მართალია წინ დაძვრა მაინც მოახერხეს რამოდენიმე მეტრი და საბოლოო ანგარიში შეიკრა ბურთი, შერკინება დაინიშნება დაცვის. ანუ რკინიგზელებმა შეიძლება ითქვას რომ მოიგერიეს ეს ბურთი. მე იმის გაანალიზებაც კი ვერაფრით ვერ მოვახერხე. მე მგონი საკმაოდ საინტერესო სიტუაცია იყო ის ჯარიმა დანიშნული ლელოელებისგან და რატო არ დაარტყეს კარებს, მაგრამ თავის საქმე თვითონ იციან. მოკლედ შერკინება. მე მხოლოდ ის შემიძლია ბუნებრივია რომ ვერსიები წარმოვადგინო და არა გადაწყვეტილება მივიღო. ხო, კიდე ის დამავიწყდა. რა გადაწყვეტილებასაც მიიღებენ, იმას პატივი უნდა უწეს, სხვა რა გზა მაქვს. 9 ნომრის პოზიციაზე, როგორც გითხარით, გიორგი ნეფარიძე შემოვიდა. არ ვარ დარწმუნებული ლაშაკე ხაური მოედნიდან გავიდა. ის მოედანზე უნდა იყოს და თუ არ ვწდები 12 ნომრის პოზიციაზე. შერკინება ლოკომოტივმა მოახერხა აქ მეორე ტაიმში საბოლოოდ ამომწურავი პასუხისგაცემა ამ თემაზე ძნელია, მაგრამ იმის თქმა მინდა რომ ის რაც არ ხდებოდა პირველ ნახევარში მას სამი შერკინების მოგება მოახერხეს ლელოელებმა. ამჯერად ლოკომოტივმა მოახერხა მათი დაჩაგვრა, შეხება დერეფანში თამაშს, აქ ყველაფერი მოხდა პირიქით. პირველი ნახევრის განმავლობაში სულ პრობლემები ჰქონდათ ლელოელებს დერეფანში და მეტოქის დერეფნის მოგებაც მოახერხეს. და ლელოს შემადგენლობაში ხდება ცვლილებები. თენგო ზამთარაძე შემოდის თუ არ ვწდები 16 ნომრად, ყოველ შემთხვევაში თვალი მოვყარი ნამდვილად. და ლევან პაპიძე გადის მოედნიდან. ლოკომოტივი აწვის აუტიდან ბურთს. მოაწოდა ლოკომოტივმა აუტიდან ბურთი და ბოლოს წინაკადზე გადასარევად ითამაშა ფანაგასვიანმა. ამასობაში ლოკომოტიველებმა სრულფასოვნად ისარგებლეს ბოლოკაძე მოგებული დერეფნით და მოახერხეს მთელი 12-14 მეტრის მოგება და გაშალეს ფთაზე თამაში. ეს ყველაფერი ხდება მარჯვენა ფთაზე. მარჯვენა ფთაზე ხდებოდა და ეხლა გაგა არაბული გაკლავთ შეტევაში. 10 მეტრიან ხაზს მიაღწიეს. აი ამ პასის კი დამოგახსენოთ ნეფარიძის მიერ გაკეთებული. იძულებული გახდა მისი გუნდი 7 მეტრი უკან დახეულიყო. ლოკომოტივი ისევ შეტევაში გახლავთ. ამჯერად მარცხენა ფთაზე გადააწოდეს ბურთი და რიცხობრივი უპირატესობა თითქოს ჰქონდათ კიდევაც გიოშკინინი ფთაზე გადიოდა. ჯარიმას ითხოვს ლოკომოტივი, ნახოთ საერთოდ გადაწყვეტილება როგორი იქნება. კი ბატონო, ჩაუჭრია ტაბუცაძეს ეს ბურთი, ცხადია ჯარიმა გახლავთ. რაც აძლევს შანსს ბექაციკლაურს მორიგი დილემის წინაშე დადგას. აი აქ ამაზე არის საუბარი. აქ ბურთის მიღებაზე კი არ წასულა ტაბუცაძე. ჩაჭრა. აქედან გამომდინარე ბექაციკლაურს ეძლევა შანსი დერეფნის მოგებიან სიტუაციაში გადაყვანის. დერეფანში მოგებიან სიტუაციაში გადაყვანის თავის გუნდის. პირველ ნახევარში ისეთი დაარტყა უფრო შორი მანძილიდან და უფრო შორს გახსოვთ 6 მეტრში რომ გადაიტანა ბურთი. ლელოელების შემადგენლობაში კვლავ ცვლილება გახლავთ. საბა ჭღარკავა გადის მოედნიდან და რატ ჟორჟოლიანი შემოდის მის მაგივრად 20 ნომრი. ამასობაში ლოკომოტივმა მოახერხა აუჩი ბურთის მოგება, წინაც მოახერხა წასვლა. ბურთის დატოვებაც, ყველაფერი გააკეთა იმისათვის რომ გაგრძელდეს შეტევა. ნეფარიძე. შემდეგი დარტყმა როგორი იქნება? კიდევ ნეფარიძე. არა, ამ შემთხვევაში ქვათანამ გამოიტანა ბურთი და თვითონვე შეუერთდა იმ კამპანიას, რომელიც უტევდა შემდეგ კამპანიას.
მოკლეში შეყვანილი თითქოს მოკლე გადაცემა უნდა გაეკეთებინა ტალახაძეზე, მაგრამ ველო ამ ეპიზოდსაც მომზადებული შეხვდა აფცეური სიღრმეში გადაიტანა ბურთი და ის რომ გაგა არაბული მარტო რჩებოდა, მაგრამ სიჩქარე არ იყო, ფლანგზე გასულიყო, ამან ტაბუცაძის მისცა საშუალება მისი გაჩერების. კვათაძე სანტიმეტრი არ მოაგებინეს. მოკლე გადაცემა. შემდეგ როგორ იქნება და გასვიანს ყოჩაღად დახვდნენ, ძალიან ყოჩაღად დახვდნენ. რიცხობრივი უპირატესობა თითქოს და არ გააჩნიათ 2-2-ზე მიდის ბოლოში თამაში. გიოშკინინი არის შეტევაში, საბოლოო ანგარიში რა მივიღეთ. საბოლოო ანგარიში აუტში გადავიდა ბურთი და თუ ჯარიმის უპირატესობა არ გააჩნია ლოკომოტივს და სწორედ ეს გააჩნია, რამდენადაც მე მივხვდი. მე ვერ დავინახე ის ეპიზოდი საჭმელობის დააფიქსირა ჯარიმი. ჯაბა საბაჯი ხარკავას ნაცვლად ნომერი 6 მეოცე ნომრით თამაშობს რაკი ჟორჟულია. მომენტალურად გაათამაშა აფცეურმა ბურთი, მაგრამ არა. ეს ის წერტილი არ იყო და მსაჯ დიალოგში იყო შესული, აქედან გამომდინარე თავიდან მოუწევს ბურთის გათამაშებას. აფცეური იქნება, ციკლაური იქნება თუ ვინც იქნება. გადაწყვეტილება ბანალური, პოზიცია გადასარევი. შეტევაში ლოკომოტივი. 13 წუთია გასული და ჯერ ანგარიში არ შეცვლა ის, რაც იყო პირველ ნახევარში დაფიქსირებული, ის გახლავთ ეხლაც დაფიქსირებული ამ წუთისათვის. ლოკომოტივმა იუარგა ტერეფანში თამაშის დროს გასვიანი ასე ვთქვათ მთავარი წერტილი გახლავთ ტერეფანში და აქ ლოკომოტივმა წალეკა ყველა და ყველაფერი, რა თქმა უნდა, ლელოთი დამთავრდა ეს ყველაფერი. ჯგუფური ნამუშევარი იყო, გადასარევი უნდა გითხრათ და ნიკა წივწივაძეს ბუნებრივი აღარაფერი რჩებოდა, გარდა იმისა, რომ დაემიწებინა ბურთი მეტოქის ლელოში და ლოკომოტივმა ისევ დააჭირა გასფეხი. ჩვენიერი ნამუშევარი იყო. მთელი 9 კაციანი ჯგუფი მუშაობდა ამ ოლში. აქ მე მგონი რამოდენიმე უკანა ხაზელიც იყო ჩართული. კი ბატონო, როგორ არა. ჩკინინი, გედეხაური. ეს კი ნიკა წივწივაძე. ანგარიში ხდება 21-7. ეხა ეგრევე კაი გასვლა, რომ ჩაუყვათ ეგრევე. ბიჭო, აი ხა ჯახსა, უხა, დავი. თებზე თოვლია. რომანტიკოს კაცი აუცილებლად მიაქცევდა ამას ყურადღებას. ბურთი ხდება ძელს. ანგარიში ხდება 21-7. რაც შეეხება გიორგი ჩხარტიშვილს, ის გავიდა მოედნიდან ლოკომოტიველებისგან. არ ვიცი. თითქოს და არა, მე მგონი დარჩენილია. თამაშის 45 წუთზე ლელო გაიტანა გაგა არაბულმა გაიტანაო ბურთიო, სიმართლე გითხრათ ვერ დავეთანხმე, მე მგონი ნიკა წივწივაძე იყო. სახეზე ვერ ვცნობ, ეხლა ამდენ კროსვორდებსაც ვერ ამოვხსნი ნომერაციის თაობაზე. ამასობაში ლოკომოტივმა ფეხით მოიგერია ბურთი და თითო ალანდაძემ აბსოლუტურად უმტკივნეულო სიტუაციაში გააგდო ბურთხელიდან. აბსოლუტურად უმტკივნეულო სიტუაციაში ყველაზე მნიშვნელოვანი ყორეალმა მოიგო შორს გადაკიდებული ბურთი და 2-3 მეტრში საკმაოდ ისეთი რბილი ელეგანტური პასი გააკეთა, მაგრამ ის რო დაინიშნება შერკინება.
გაგრძელდა. ისევ აკორდეონის თემამ წამოიწია. არგახანია უკვე შერკინება როგორც იქნა მოეწყო. ამოვისუნთქეთ. ლოკომოტივმა შეაგდო შერკინებაში ბურთი და მეორე ნახევარში მეორედ ახერხებს ლელო შერკინების დაჯარიმებას. ეს დასარტყმელი პოზიციაა ჩემი გადასახედიდან. არც დაფიქრებულა ფარნაგასვიანი ისე მიანიშნა მსაჯს კარებისკენ. ჯერ-ერთი რო პოზიცია ძალიან მომგებიანი. მეორეც ერთი 21-7 ჯერ კიდე არ გახლავთ გარანტია მოგების. ის კი მატჩის კომისარი გახდათ ქალაქის იამაყი ირაკლი დოლიძე. ეს ლევან მაისაშვილი ბუნებრივია რამდენიმე დღეში შეკრიბავს კიდევაც სანაკრებო გუნდს. და ბექა ციკლაურის შვენიერი და ციკლაურის ბენეფისი მეორე ნახევარშიც გრძელდება, ანგარიში ხდება 24-7 ლოკომოტივის სასარგებლო და სულ უფრო და უფრო დამაჯერებელი ხდება მათი თამაში. მოედანზე შემოდის 17 ნომრად დავით აბდუშელიშვილი. დათო აბდუშელიშვილი შემოა ალბათ ნიკა სვიმონიშვილის მაგივრად. პირველ დაკიდებული ბურთი და აქ თითქოს და ლოკომოტივმა მარტივად ჩაიგდო, არა ვერ ჩაიგდო ბურთი ხელში. ისევ ლელოელებმა ჩაიგდეს პირველ დაკიდებული ბურთი ხელში. გამოიტანეს მარჯვენა ფრთას და მამუკაშვილმა კიდევ უფრო გააგრძელა შეტევა და მოედანში დატოვეს ბურთი და ციკლაურმა თვითონ წამოიწყო შეტევა და უკვე საკმაოდ მოხერხებულ სიტუაციაში გადაიყვანა თამაში, თუმცა ლელო მივარდა ამ სიტუაციაში. კონტრაქტის შემდეგ ჟორჟოლიანმა გამოიტანა ბურთი და აი პირველი კონტაქტის შემდეგ კი მოახერხეს ამას ბრჭყალებში მოახერხება ქვია, დაკარგეს ბურთი და ლოკომოტივმა ისევ ჩაიგდო ბურთი ხელში. ნეპარიძე სიღრმეში პასი, რასაც მომენტალურად გიორგი აფცეაურის შორეული დარტყმა მოყვა. იქნაძე და წამოიღეს ბურთი. თუ ავტობი ყორეაული უნდა იყოს. მარცხენა ფრთაზე გადაიტანეს. მამუკაშვილმა ვერ მოახერხა წინწასვლა. ვერანაირად. არა მამუკაშვილი არ გახდათ თუ ავტობი დემეთ აპლაძე იყო, მაგრამ ვინც არ უნდა ყოფილიყო და როგორც არ უნდა ყოფილიყო, სინამდვილეში ოთარ ლაშყი აღმოჩნდა. მოკლედ შერკინება დაინიშნება. შერკინება ლოკომოტივის სასარგებლოდ. ზამთარაძე შემოვიდა, აბდუშელიშვილი შემოვიდა, გარკვეული კორექტირება შეიტანეს პირველ ხაზში და მას მერე აგებენ შერკინებას. ნახოთ რას შემატებს აბდუშელიშვილი. ეს როცა დადგება შერკინება იმ დროზე მაქვს ლაპარაკი. ზე არის, გარუჯვა შეიძლება. მოედნის ცენტრში იმყოფები, რა გიშლის ხელს? შერკინება საწავა. შეაგდეს ბოლოს და ბოლოს შერკინება. შეაგდეს შერკინებაში ბურთი და გამოიტანა ლოკომოტივმა, რამაც უპირატესობა მისცა და მარცხენა ფრთაზე გადაიტანა თამაში. გიოშკინ იმას შიგნით შემოაგდო ბურთი. თუმცა ვისია ბურთი, ამას მხოლოდ გვერდით მსაჯი მიანიშნებს. გვერდით მსაჯი ანიშნებს, რომ ისევ ლოკომოტივი რჩება შერკინებაში. რაც არ უნდა ეკამათო, აბსოლუტურად უაზრო თემა გახლავთ ბეკამ მოკაშვილის მხრიდან თაშთან, გვერდით მსაჯთან თამაშის თავზე ადგა და გადასარევად დაინახა ყველაფერი. რაღაც ირაკლი ხათაძე უკან ყოფილია, ეთქობა დერეფანი უფრო უნდა გააფართოვოთ ამას უთხოვდა მსაჯისგან.
როგორც ეთქვა ბოლოს წინაკაძე ამჯერადაც ცხინვალე იდეალური ნამუშევარი იყო ბოლოს წინაკაძე მილიმეტრებში იყო მაგრამ რადგინდა ეს ოპერაცია რომელიც გააჩნდა ლოკომოტივის მომენტალურად იქნა დაკარგული და მათე დარძულიძე გადაიძრა შეტევაში ჯარიმის უპირატესობა ლელოელებს უკვე გააჩნიათ მოკლე გადაცემა ტაბუცაძემ გაჭრა და შიგნით შემოატრიალა პასი ძალიან კარგად იყო ეს ყველაფერი გაკეთებული მარგალიტაძემ ბურთის დატოვება მოახერხა და კიდევ ერთხელ იყო მათე დარძულიძეს შეტევაში ჩართული ამჯერად უკვე მარჯვენა ფრთაზე გადაიტანეს თამაში ლელოელებმა და ამ თამაში პირველად ახერხებენ ისეთი ელეგანტური რაგბის ეპიზოდის ჩვენებას თუმცა საბოლოო ანგარიში ლოკომოტივი რაგში თამაშის დროს დაჯარიმდა და ლელო ისევ შეტევაში რჩება პირველი გაბწყინება შეიძლება დავარქვა ლელოელების აი ამ ეპიზოდს ტაბუცაძის მიერ წამოწყებული შეტევა რომელსაც გაგრძელებაც გადასარევი მოენახა აი წინ გაუვარდა თუბებუთი ახლა შემოსულა ამუშავებისთვის გაუვარდა თუმცა პასი უკეთესი შეიძლებოდა გაკეთებულიყო ჯაბესი ყაულძის მხრიდან მაგრამ ეს ყველაფერი დავიწყებას უნდა მივცეთ ჟანიძე გადაიტანა ჟანიძემ ბურთი უკეთეს ვერ ინატრებ ნუ ნატრობით შეიძლება რა თქმა უნდა ინატრო კიდე 1-3-4 მეტრი წინ გადაიტანა ბურთი დასტაბილურდა მეორე ნახევარს დერეფანი ხო იცით ორივე გადასარევად აკონტროლებს ერთი ეპიზოდი მართალია იყო როდესაც ლოკომოტივმა წააგო თავის დერეფანი ამას სოფაში ლელოელებმა დაძრეს მოწინააღმდეგე და საკმაოდაც მიუახლოვდნენ მოწინააღმდეგის ლელოს მიუახლოვდნენ ლელოს ეს 5 მეტრზე უფრო ახლოს გახლავთ უკანა ხაზელები ეხმარებიან და ჯარიმის უპირატესობა უკვე გააჩნია ლელოს თუმცა ლოკომოტივი მაინც ახერხებს ყველაფერი ამის ფონზე სიტუაციის გაკონტროლებას და აქ როგორც ხედავ საჯმა ჯიბეს ჩაიყო ხელი რასაც სარჯელი აუცილებლად მოყვება თამაშგარე მდგომარეობიდან დაცვის ოპერაციებში მონაწილეობისათვის და ლოკომოტივი რჩება 14 მორაგბის ამარი ნახოთ თუ მოახერხებენ ამ ეპიზოდის გამოყენებას ლელოელები აუჩი გადაიტანეს მომენტალურად ბურთი შეზახილი დავაი გესმით ალბათ ნუ წმინდა ქართული ეხა რა თუნდა ამას ლაპარაკი დავაი და წმინდა ქართული ვის გაუგია ბევრიაცა და გასვიანი რომ მეტოქის დერეფანი მოეგო მაგრამ ვერ მოახერხა ამასობაში ლელოელებმა ის მოახერხეს რომ შეეკრეს ბურთი მაგრამ კონტრ-რაკი საკმაოდ ეფექტური გახლავთ იყო ყოველ შემთხვევაში ლოკომოტიველთა მხრიდან აქ ბურთზე კონტროლი თუ არ დაკარგეს ლელოელებმა ხო კარგი მათთვის მოკლედ დიდი აიწონა მინდის და საბოლოო ანგარიში ჯარიმის უპირატესობა დააფიქსირა აქ არ გამოუწყარო შეფერება მოითხოვოს ლელო და იდეაში უნდა მოითხოვოს კიდევაც მართალია აუჩიჩეულია ბურთი რომ გადაიტანონ მაგრამ მე მგონი თუ გაახსენდებათ რომ შეფერებაში ერთი კაცით უფრო მეტნი არიან არ არის გამორიცხული რომ მოითხოვონ შერკინე ლოკომოტივი ამზადებს ცვლილებას 18 ნომრად გიორგი პერტაია არა მაპატიეთ ლოკომოტივის შემადგენლობაში ჭუმბაძე ბაჩუკი ჭუმბაძე ეს ახალგაზრდა ყმაწვილი სიმართლე გითხრათ მე არ ვიცი ბაჩუკი ჭუმბაძე შემოდის გიორგი ჩხარტიშვილის მაგივრად ჩემთვის აღმოჩენა ეს ბიჭი ნუ ყოველ შემთხვევაში პირველად ვადევნებ თვალყურს ჭუმბაძე მყავს ხელბოლობაში რა თქმა უნდა
მაინც აუჩი გადაიტანეს ლელოელებმა ბურთი. მაინც აუჩი გადაიტანეს ბურთი და ჟორჟოლიანზე ისროლის დერეფანი. აქ ბოლოკაძე მოაწყვეს დერეფანი და ვნახოთ გაგრძელება რამდენად ეფექტური ექნება. დემეთ აბლაძე ისე მშვენიერი დერეფანი შეუქმნა თითო კიკნაძე, კალანდაძეს მაპატიეთ და კალანდაძე აკერხებს ლელოს გატანას. დემეთ აბლაძეს არ აღნიშნა ორივე ლელო გატანილ ლელოში, ორივე ლელოს გატანა მოახერხა დიმიტრი კალანდაძემ, რომელსაც საკმაოდ მაღალი სიჩქარე აქვს. აი დააკვირდით. აქ ერთხო გაასრულა და მეორე კაციც და ისევ ორკაციანი უპირატესობა, ორიანი კი არა, სამკაციანი უპირატესობა ქონდა ლელოს ბოლოში. ანგარიში ხდება 24-12. არის შანსი იმის, რომ ყველაფერი ეს დავიდეს 10 ქულიან სხვაობამდე. და ფაქტიურად აღდგება ერთი ქულით ამეტაკლებობა იქნება მართალია, მაგრამ ფაქტიურად სტატუს-კვო პირველი ნახევრის შემდეგ აღდგება. დარტყმული იყო გადასარევი. დარტყმული იყო გადასარევი, თითო კიდე კალანდაძის მიერ მოპოვებული 14-ვე ხულა აქ ერთმანეთს ეჯიბრებიან. ბეკაცკლაუდი და თითო კალანდაძე ორივე უშუალო ვიზავები არიან, ერთმანეთის 15 ნომრები არიან. ლელო ორივემ გაიტანა, თითომ 11, მაგრამ ბეკამ ხულების რაოდენობა გაცილებით მეტი იმას მოუპოვა თავის. ბეკაცკლაური შორეული დარტყმა, რომელიც შორსვე დააბრუნეს და უნდა გითხრათ ძალიანაც კარგა. თუ არ ვწდები თენგოპერანიძე იყო შემოსული. თუ არ ვწდები, კი ბატონო, არ შემწდავია. მარგალიტაძის მაგირო 9 ნომრის პოზიციაზე თენგოპერანიძე. თამაშ დამთავრებამდე სავარაუდოდ 10 წუთი ნახევარი რჩება. მეორე კაცი მშვენიერი ნამუშევარი იყო. იგებს არაბული ბურთს, მაგრამ წინსვლას ვერ ახერხებს ლოკომოტივი. თუმცა ბურთზე კონტროლი არ დაუკარგია. ბურთის გამოტანას არ ჩქარობენ. წინ მაინც ვერ მიდიან და დრო არის მე მგონი ამ სამზადიზე გადავიდნენ. საბოლოო ანგარიში რაკში გადაიყვანეს თამაში, რაც იმის მაუწყებელი გახლავთ, რომ ლელომ მოახერხა მეტოქის გაჩერება და შერკინება სათავისოდ მოაბრუნა. შერკინებაში კიდევ ერთხელ შეგახსენებთ ლოკომოტივის 7 ნიდგან. რაც გარკვეულწილ უპირატესობას საწყისავე პოზიციაში აძლევს ლელოელებს. ალბათ 8-0-ის გარეშე და მოუწევთ დადგომა ლოკომოტიველებს. ალბათ. დიდი მნიშვნელობა ექნება ვინ ვის. მე შერკინება მაქვს სხვადასხვაში. კონკრეტულად ამ თემაში ვინ ვის დაამარცხებს და ლელო მოახერხა მეტოქის დაძვრა. დაძვრაც მოახერხა და მისი დაჯარიმება. ну თუ კი 8-8-ზე ახერხებდა ამას ლელო, მარტივად შეიძლება ითქვას, რომ 7 კაც თავისთავად მარტივად გაუმკლავდებოდა. ჯარიმა იძლევა იმის საშუალებას ტერიტორია მოიგო და შემდეგ იქ ეცადო თავს მოახვიო შენი იდეები მეტოქს. ტანკე ჩადი ცოტა კიდე რა, ტანკე ჩადი ცოტა. შანიძე. არა შანიძე მაგ ძალიან კარგი შანსი გაუშვა ხელიდან. ძალიან კარგი შანსი გაუშვა ხელიდან, როდესაც აუჩი უნდა გადაეტანა ბურთი და ნუ უნდა გითხრათ რომ მიზანმა საკმაოდ სერიოზულად უღალა და 1 მეტრა ნახევარი 2 მეტრით მოედაში შიგნით ჩარჩა ბურთი.
ჩათვალოთ რომ პირველი დარტყმიდან ცენტრში გადაიტანა ბურთი და აქ ეძლევა ლელოს საშუალება იმისი რომ ჟორჟოლიანი ახერხებს კიდევაც ბურთის მოგებას, მაგრამ რად გინდა წინ გაუვარდათ ეს მოგებული ბურთი ლელოელებს და ეხლა უკვე ლოკომოტივი ნაკოთ შეტევაში. რა თქმა უნდა 14 კაცის ამარა დარჩენილმა უკანა ხაზ აფსეური და რაზმა უნდა მაგალი დარტყმით ნახე რა ყოჩაღად ითამაშა კალანდაძე. ჯარიმის უპირატესობა მოიპოვა ლელომ და ნახოთ პერანიძის გადაწყვეტა ალბათ აუჩი უნდა გადაიტანოს, მაგრამ ბევრად უფრო ყურადღებით რადიშანიძე. თუ რა თქმა უნდა სიკეთე უნდა რომ მოუტანოს თავის გულს. კი ბატონო 20 მეტრი მოგება მანძილის ცუდი თემა არ გახსნათ 10 მეტრიანთან მივიდნენ. მოგებული ბურთი ყორიაულის გამოიტანეს უკანა ეშელონში და თაფლაძეზე კონცენტრირებული იყვნენ ლოკომოტიველები და ამას ჩანსი მიცა იმ სიტუაციას ოთა ლაშქს მოეპოვებინა გარკვეული უპირატესობა. სასწრაფოდ გამოიტანა პერანიძემ ეს ბურთი და მარცხენა ფრთაზე გაშალა ლელომ თამაში. მივახლოვდნენ უკვე 22 მეტრიანს. პერანიძემ გამოიტანა ისევ და ამჯერად უკვე მარჯვენა ფრთაზე შეუტიეს შიგნით შეტრიალებული ბურთი ჟორჟოლიანი ჩაერთო და უკვე 22 მეტრიან ზონაში არიან ლელოელები. მაგრამ ბურთს კარგავენ. იმდენად ეფექტური იყო გაგარებული ამ სიტუაციაში და დღესაც მგონია რომ გაგარებული 4 ნომრად თამაშობს ლოკომოტიველთა შემადგენლობაში, რომ ჯარიმის უპირატესობა მოაპოვებინა თავის გულს. წინვალედ დაიცვა თავი მაშინ, როდესაც ლოკომოტივი კიდევ ერთხელ შეგახსენებ 14 კაცის ამარა იყო. აი ეპიზოდებში ახერხებენ ლელოელები თავის რიტმში გადაყვანას და მათთვის სასულელ რიტმში გადაყვანას თამაშს. ეპიზოდებში მხოლოდ, მაგრამ ბურთის შენარჩუნებაზე ზრუნვა უჭირთ. აი რა კი დღევანდელ თამაში ვერანაირ კრიტიკას ვერ უძლებს მოდით პირდაპირ თქვათ. მამუკაშვილის დაბრუნდა თამაში და თამაში განახლდება. ჯარიმის უპირატესობა როგორც გახსოვთ ლოკომოტივსაა. იქ მე მგონი ჟორჟოლიანი დამპრეულია და ვერ დგება. აი ეს არის პრობლემა. ვისაც არ გახსოვთ, შეგახსენებთ, რომ 4 საათის განმავლობაში მოგიწევთ ჩემი ატანა. იმას შეგახსენებთ, რომ 16 საათზე გაიმართება ძალიან პრინციპული მატჩი. ეხლა რამდენად საინტერესო იქნება ამას ნახავთ. გორის ჯიქსა და ქუთაისის არეს შორის ეს მატჩი გაიმართება გორში და პრინციპული მნიშვნელობაც ექნება. გორლები ჯერჯერობით მე-6 ადგილზე არიან 6 ქულით, რაც შეეხება ქუთაისის არეს, ისინი მე-4 ადგილზე არიან გამაგრებული 12 ქულით. და აქ რაცულება მოხდა ლოკომოტივის შემადგენლობაში. ლოკომოტივის შემადგენლობაში დაველოდები ადგილობრივ კომენტატორს. ჟორჟოლიანი როგორც ეთყობა გადის მოედნიდან. ის თვითონ შემოვიდა საბაჯ ღარყავას მაგივრად, მაგრამ ლოკომოტივის შემადგენლობაში ინდიკაციებს მოედანზია 19 ნომრით აკაკი მარშალი. 19 ნომრით ბატონებო, 19 ნომრით ლოკომოტივის შემადგენლობაში გამოვიდა აკაკი მარშანია. და ჟორჟოლიანის მაგივრად ვინ შემოვიდა? მაგას ვეღარ მივაქცევ ყურადღება. ჟორჟოლიანის მაგივრად გრიგალაშვილი შემოვიდა. ერთი გრიგალაშვილი ჩვენს ყავს გიორგი სტუდიაში. აქ მეორე გამოჩნდა გიგა გრიგალაშვილი 19 ნომრად ჟორჟოლიანის მაგივრად. ლელო მოაწოდა ამასობაში ბურთი. სიხარულიძე მოიგო ეს ბურთი და შეკრეს მოლი. ანგარიში 24-14 გახლავთ ამ წუთისათვის.
15-იან ზონას მიუახლოვდა ლელო და საბოლოო ანგარიში დაჯარიმდნენ, იმდენად უხეიროდ გაათამაშეს რაკში. გაითამაშეს უпростоრეთ მოლში ბურთი, რომ აქ ბლოკირება იყო. ბლოკირება გახლდათ და ამის გამო დაჯარიმდა ლელო. თამაშის დამთავრებამდე კი რჩება ერთ ხელზე დასაწყობელი წუთები. ვერ დავაკონკრეტებ, მაგრამ საჯმა იწვის ყველას კარგად. აქ კიდევ ერთი ტრავმა, კიდევ რაღაცა დრო გავა. ამასობაში ის წინა ეპიზოდში მეორებენ. კი ბატონო, წინა ეპიზოდში მეორებენ. აუჩი გადავიდა ბურთი და ლოკომოტივი აწვის დერეფანში ბურთს. უყვართ ბოლო-ბოლოს სინაკადზე თამაში. ყოველ შემთხვევაში ჩვენი რო დაკეთებდნენ ამას აქამდე, ეხლა კიდევ უფრო უკეთესად გააკეთეს. ამჯერადაც წინვარდა იყო თამაში იყო ბოლოს სინაკადზე. ლოკომოტივმა მოახერხა მოლის შეკვრა. მოახერხა მოლის შეკვრა და ქვათაძე მისიც კი მოახერხა, რომ მოლიდან გამოიტანა ბურთი მოლის გვერდზე და შეუტია. ამას მოაყოლა ერთი 7 მეტრიანი რეიდი. გადაიტანეს ბურთი აფციაურზე, მან კი ცარიელი ადგილი დაინახა. ცარიელი ადგილი დაინახა და ტაბუცაზე ხეირიანად მიიღო ვერგეტი, თუმცა კონჩეტება წამოიწყო. ოჰო, აქ ბევრი ოფლის დაღვრა მოუწევთ იმისათვის, რომ სიტუაცია გადაარჩინონ. პერანიძე ვერ მოახერხა წინ წასვლა. არ გაუშვეს თორე, მაგრამ ვინ მოახერხებინებდა. ჯაბა სიხარულიძე, ამჯერად ლელო მოახერხა ოპერაციების მოპოვება რაკში თამაშის დროს და ჯარიმა. ძალიან იწელება თამაში. ყველა კონტაქტის შემდეგ თუ ერთი და თუ მეორე მხრიდან მორაგბეები გვიან ბრუნდებიან ძალიან თამაში. ძალიან გვიან ბრუნდებიან. ყველა კონტაქტის მერე შეიძლება ესეც. აქ რა მოხდა? მოედინა გამოაგდეს საერთოდ? ისევ გასახული დარჩა ლოკომოტივი? თუ ვერ მივხვდი ხო რა. მე მგონი ესე მოხდა კი. ზამთარაძე მოაწოდა მეორე კაცი. პერანიძემ გაიტანა ბურთი. შიგნით შეტრიალებული ბურთი ტაბუცაძეზე. ტაბუცაძეს აქ ელოდებოდნენ. ჯარიმის უპირატესობა ლოკომოტივს გააჩნია. ტაბუცაძე დავარდა, გადატრიალდა ერთ მხარეს, გადმოტრიალდა მეორე მხარეს. მის საშუალებაც რა თქმა უნდა რაკში არ არის, წესებით არ არის ნებადართული და მატჩის ბედი ერთმნიშვნელოვნად შეიძლება ითქვას უკვე გადაწყვეტილი გახლავთ. მიუხედავად იმისა, რომ თამაში ალბათ სათამაშო დარჩა ალბათ სავარაუდოდ 2, შეიძლება 3 წუთიც ვერ გეტყვით წარმარად შერდებოდა თამაში. 10 ხულიანი სხვაობა და ის პოზიცია, რომელზეც ახლა ლოკომოტივი დგას და ამას პლუს კარებში ურტყავს, არა მარტო დგას, იძლევა ამის თქმის საშუალებას. თუმცა ვერ დავაკონკრეტებ პრემიალური ქულის მოპოვების შანსი, რამდენად რეალურია თბილისის ლელოს. მე მხედველობაში მაქვს 7-იან ნაკლები ქულით წაგება. ამას ნამდვილად არ გამოუცხო. მოდი დაველოდოთ ბექა ციკლაურს, რომელმაც მთელი თამაში მაღალ ნოთზე ჩაატარა ძალიან. და ყველაფერი ამას ძალიან ცხიმიანი წერტილის დაუშვოთ რომ ხდება. აცი მოიპოვებენ თუ არ მოიპოვებენ ქულებს ან ერთი ან მეორე გუნდი, ეს ერთი თემაა, მაგრამ ფაქტი ის გახლავთ, რომ ანგარიში 27-14 იძლევა ამის თქმის საშუალებას, მაშინ როდესაც ამ 27 ქულიდან 22 გააკეთა, მე მგონი თუ ზუსტად დავითვალე ლოკომოტიველთა ფულბეკმა. არაუშავდა, კარგი იყო მამუკაშვილი. ერთ ლელოს კიდევ შეუძლია გადაარჩინოს ლელო და ის პრემიალური ქულა მოაპოვებინოს. მე წაგებისთვის პრემიალური ქულა მომხდელობაში და პერტაია მშვენიერი იყო.
პერტაი ერთხელ წააქცეს და მე მაინც მოახერხავნა წინსვლა. ძალიან კარგი იყო ამ ეპიზოდშიც კოპაკოლოტაური. ისე გრძელდება ლელოელების შეტევა. პერანიძე ჯერ 22 მეტრიანს ვერ მიიღო, მაგრამ პასი რომელიც ტენკო პერანიძემ გააკეთა კრიტიკას ვერანაირად ვერ უძლო და ისევე როგორც ეს. საბოლოო წინ გაუვარდა ბურთი. საბოლოო წინ გაუვარდა ბურთი და მატჩი დამთავრდა ანგარიში. 27-14 ათ შეუძლიათ ნამდვილად ამორაგბეებმა დაისვენა. თუ არა, ჯერ კიდე არ დამთავრებულა. არ დამთავრებულა ჯერ თამაში, ანგარიში გახლავთ 24-14 ლოკომოტივმა ამ გამარჯვებით შეიძლება ითქვას, რომ 4 ქულა ნამდვილად მოიპოვა და დაეწია 16 ქულით განლაგდებიან ახლა მესამე მეოთხე ადგილზე ლელუ და ლოკომოტივის რამდენი ბურთები აქვს ამას ამ წუთში ვერ გიპასუხებთ, მაგრამ ფაქტია რომ დაეწია თბილისის ლელუს. რაც შეეხება გაგა არაბულს, მას შეუძლია რომ დატოვოს მოედანი და გიორგი გეგია გამოვიდა მოედანზე. ამას ნომერი საერთოდ რო არ დააწეროთ, ისედაც ხვდები. ძალიან მაინტერესებს ამ ბაჩუკ ჭუმბაძის თამაში ლოკომოტიველთა 18 ნომერი რო შემოვიდა. რომელიმე ეპიზოდში გამოირჩევა ვერ გეტყვით. რომ ძალიან ახალგაზრდა უნდა იყოს. მოყები აღაშღაჟებული თურაშაულის ვაშლი. აი ესეთ ეპიზოდებზე თამაშები არ ჩერდება როგორც წესი. მოედნიდან გადიან, იქ მკურნალობენ და შემოდიან. ყველაფერზე პაუზები, კიდე ერთხელ ხაზს უსვამ, იმიტომ ამ რიტმში თამაშრო ვართ, ნაჩვევი და მერე გავდივართ საერთაშორისო ასპარეზზე და არც ის ასპარეზი არის შორს სადღაც ორ კვირაში. ერთად 1000 გათამაშებაში მოგვიწევს თამაში და იქ კიდე ერთხელ შეგვახსენებთ ყველაფერს თავი დავანებოთ თანახევრის ჩატარებულ ტურნირში. რა ტემპში მიდის თამაში? რაღაცნაირად უნდა მოვახერხოთ და ახლო მივიდეთ იმ რიტმთან, რა რიტმშიც ევროპის წამყვანი კლუბები თამაშობენ. აქ ლელომ ისე მოახერხა შეკინებაში უპირატესობას მოპოვება. და თემა ისევ აქტუალური რჩება. მე მხედველობაში მაქვს პრემიალური ერთი ქულის მოპოვება წაგებისთვის. რა თქმა უნდა, ყოველი კონტაქტის მერე იწყება პაუზა. დარტყმული კარგი იყო, უდაოდ კარგი იყო. დათო აბდუშელიშვილის დაბრუნდა მოედანზე, ჩაერთო თამაში. ალბათ ერთ-ერთი უკანასკნელი შეტევა იქნება. თუ ერთი და თუ მეორე გუნდის მხრიდან. ზამთარაძე მოაწოდა ზამთარაძემ ბურთი, მოიგო სიხარულიძემ, გამოიტანეს ეს ბურთი და ტაბუცაძეს გაუვარდა ბურთი. აქ ერთი გამოსავალი გადარჩა ლელოს. შერკინებაში ივარგოს ისე. ხო, ტაბუცაძის დღევანდელი თამაში, რბილად გეტყვით, რომ უკეთესიც გვინახავს მისი თამაშები. ხდება ხოლმე მოთამაშის სათამაშო კარიერაში, ერთწლიანი კარიერა მაქვს ხედულობაში რაღაც აღმავალ გზაზე ხარ, მე ვეღარ ახერხებ ამ ფორმის ნახევარზე მეტი შენარჩუნებას, მე კრიზისი გეწყება და ასე შემდეგ. დაბუცაძე პირველი არ არის. ეთყობა ხელმეორედ ჭირდება რაღაც კონდიციამდე მისვლა აკაკის. დღეს რაც არის ეს არის. ლოკომოტივი კაცნაკლული შერკინებაში გაძლებაზეა.
დაასრულა თბილისის ბექა ციკლაური. ლოქსმელი ირაკლი კვათაძე. აჰა, ირაკლი კვათაძე დაუსახელებია დღევანდელი მაჩის საუკეთესო მოთამაშედ, ბრავო. მიუხედავად იმისა, რომ პრეტენდენტი ნამდვილად ყავდა ბექა ციკლაური, მიუხედავად ამისა, ნამდვილად არ დავიწყებ ახლა ამ თემის გარჩევას. ისევ შერკინებას ითხოვენ, კონკრეტულად დავით აბდუშელიშვილმა მოითხოვა ისევ შერკინებაში გადავიყვანოთ თამაშიო. აი აქ კი მე მგონი დრო ნამდვილად ამოწურულიც არის და დამთავრებულიც არის, როდესაც ეს შერკინება დადგება. გადაწურული შეიძლება იყოს, მაგრამ მოგეხსენებათ ეპიზოდი უნდა ჩამთავრდეს. ან ლოგიკურ დასასრულამდე, ან რაიმე წესი უნდა დაირგოს იმისათვის, რომ თამაში დამთავრდეს. ამ განლაგებით და ამ ქულათა რაოდენობებით კიდევ ერთხელ შეგახსენებ გუნდს 16 ქულა აქვს. აქ ლოკომოტივი იღებს უკან და შერკინებაში უპირატესობას იღებენ ლელოელები, მაგრამ ისევ კრიტიკას ვერ უთმობს მათი უკან გათამაში. ჯარიმა შერკინებაში მიიღება მოპოვებული. კარს დათმას რა აზრი აქვს? აჰა, მივხვდით. საწინააღმდეგო ბანაკიდან უძგებდნენ. უხანათობას ხოდა ადგილი. იდეალური ვერსია არის ბურთის გასათამაში. იდეალური ვერსია. 16 კაციანი ჯგუფი, სად არის 16-15 კაცია, ლოკომოტივი 7 არის. თამოყრილი გახავთ და კონცენტრირებული ცენტრში და ფაქტიურად 1-1-ზე უწევს თამაში 22 მეტრიან ზონაში. გუნდებს. აქ ლელო ისევ ახერხებს ჯარიმის უპირატესობას დაფიქსირებას და გაათამაშა. შიგნით შეუტრიალეს ბურთი, აქ უკვე პერანიძე თვითონ ცდილობდა რომ უპირატესობა მოეპოვებინა. ხაზის გაჭრა მოახერხა, ჯარიმის უპირატესობა კიდევ ერთხელ შეგახსენებთ უკვე. აქ ლელოს მოპოვებული, მაგრამ აბდუშელიშვილი ითხოვს მოკლე დარტყმას და ამისთვის თავისიანები მოიხმო. წინ წასვლის რა მოგახსენოთ. აი ეხლა გადაიყვანეს თამაში მოლში, მოძრავი მოლი ამოძრავეს პერანიძე. გაიხედა ერთ მხარეს, მეორე მხარეს საით გადაწყვიტა ბურთის გამოტანა. თვითონ გადაწყვიტა რომ დაძრომოდა მოწინააღმდეგეს. თუ თავისიანები არ დაეხმანენ ეს ბურთი დაკარგულია ერთმნიშვნელოვნად, მაგრამ კიდევ ერთხელ შეგახსენებთ ლელოს ჯარიმის უპირატესობა უკვე გააჩნდა. საჭმა კიდევ იტაცაჭიბეზე ხელი? როგორც ეთქობა. აჰა. ამოარჩია წინასწარ მონიშნული სუბიექტი. და კიდევ ერთი კეთილი. კვათაძე. ბატონიჩემო. დასასვენებლად, დამსახურებულ დასვენება დაიმსახურა ამ კაცმა და ბევრი იშრომა უდავოდ. ორივე ძმა პრინციპში. ადრეც მithქოს, ეხლაც ვიტყვი, რომ ესეთი სტაბილური მოთამაშეები კვათაძეები რო არიან. იშვიათად შემკოდრე. თითქმის 90% თამაშობენ ყველა თამაში. ლოკომოტივის შემადგენლობაში. და თანაც რომელიც უნდა დატოვა მოედანი? მე-80. გააგდეს თორე ცოცხალი თავით არ გადიოდა. 10 წუთი. რატი ასათიანი შემოვიდა 17 კონკრეტის. მის მაგერად ვერ შემოვიდა და ბუნებრივია კაცთან კლუბები დარჩებია. 6 მინუტი დადგებიან ვითომ? შერკინებაში? არა 7 დგები. მოედნის დატოვება კი მოუწია თბილისის ლოკომოტივიდან გაზდელიანს. ხო, ამაზე იდეალური სიტუაცია ლელოს არც ქონია მთელ თამაში და ვერც ექნება. ლელოს გასატანი.
გამოიტანეს ბოლოს და ბოლოს ბურთი, გამოიტანეს ბურთი და აქ თავის თავზე კალანდაძე მაიღო თამაში. მოგითხრათ იდეალური ვერსია იყო. ვერა შუაში უპირებდა გაჭრას თუმცა ფთაზე უფრო და აქ წინვალე იყო დაცვაში თამაში. თუმცა შებოჭვა არ ყოფილა და შეიძლება ჯარიმის უპირატესობაც მიანიჭა. გეგია მე მგონი ჯარიმიდან იცავდა თავს. შებოჭვაზე არც კი უზრუნია და სულაც გააგდებენ მე მგონი თამაშთან. დარჩება 12 კაცსამარა ლოკომოტივი. ვიდეო რეფერი მართალია მოითხოვა ამ თამაში ნიკა ამაშუკელმა, მაგრამ უკაცრავად ვიდეო რეფერი თუ არ ვწდები არ იყო. ყოველ შემთხვევაში ოფში ესეთი არ ეწერა. ხო, ეს ჯარიმა გახლავთ. ეს ჯარიმა გახლავთ და პაიცემულ გეგიას მოუწევს ალბათ მოედნის დატოვება. თუმცა თამაშის ბედი კიდევ ერთხელ გითხარით, გადაწყვეტილია და ლელო ცდილობს ბევრს იმისათვის, რომ პრემიალური ერთი ქულა მოიპოვოს. რაც საბოლოოდ ანგარიში თუ აისახა, ერთქულიან უპირატესობას ლელოს დაუტოვებს. თუმცა ხას უსვავ ლოკომოტივს ერთი თამაშით ნაკლები არ ჭარბობს. გიორგი ერთი 3-4 წუთია, ხო რაც შემოვიდა. ნუ გასაკვირი არ არის, ხო უფლის მონდენაც რო ვერ მოახერხა, გამოვიდა, გავიდა. ვინ გადარჩა შერკინებაში? და რამდენი კაცსამარა დადგებიან შერკინებაში საერთოდ ლოკომოტიველები. პირველ ხაზელები საკმარისად ყავთ, რაც იმის გარანტია, რომ შერკინებაში ისინი აუცილებლად დადგებიან. ნუ ეხლა რამდენად დავეთანხმები იმ ფრაზას საღოლ გეგი ერთი დატაკების მერე 3 წუთი შესული იყო და გამოვიდა მოედნიდან და კიდე 12 კაცსამარა 13 კაცსამარა დატოვა თავის გუნდი. აი ამაზე რა მოგახსენოთ? რამდენად სიკოჩაღია ეგ ვერ გეტყვი. შერკინება განმეორებით დაინიშნება. მე მგონი გათენებამდე გრძელდება ეს გათენებამდე კი რა დაღამებამდე ეს თამაში. სულ რაღაც 5-6 წუთში დაიწყება შემდეგი თამაში. ახევარი გუნდი სინბიშია კაკდებული. ვიცი კაცი. ბოლოს და ბოლოს გამოიტანეს ეს ბურთი და საბოლოო ანგარიში მოახერხეს ლელოს გატანას. ბექა მამუკაშვილი იყო. არა პერანიძე იყო. ანგარიში ხდება 27-19 და რასაც რეალიზაცია სჭირდება. რეალიზაციის არ გატანის შემთხვევაში კაპიკია ფასი. ამლელოს ცოტა ადრე მომეჩვენა პასი. გასაგებია დაგეტილი, მოგივია. მოკლედ ყველაფერი დამთავრებულია ველოდებით უკანასკნელ დარტყმას. თითო კალანდაძისას. გატანის შემთხვევაში ლოკომოტივი 4 ქულას იგებს და თბილისის ლელო 0 ქულით მაყოფილდება. მაპატიეთ პრემიალური 1 ქულას მიიღებს გატანის შემთხვევაში, არ გატანის შემთხვევაში მხოლოდ 0 ქულის ამარა დარჩება ლელო. თქვენ წარმოიდგინეთ წინვალე დარტყმა. გაიტანა თუ ვერ ან საჯი ენახებინათ, ან დროშები ენახებინათ. ან ბოლო ფაზაში ენახებინათ, ვერ გეტყვით გაიგო.